საღამომშვიდობისა თქვენ უყურებთ რეალურ სივრცეს, მე ნინო ვარ ზაუტაშვილი. ჩვენ თვარეულებივით დავდივართ უწყრულის კიდეზე. კაცობრიობის 60%-ის გაქრობა სამხრეთ და ჩრდილოეთ ამერიკის, აფრიკის, ევროპის, ჩინეთისა და ოკეანეთის კუნძულების დაცარიელების ტოლფასი იქნებოდა. ეს არის მასშტაბი იმისა, რაც ჩვენ უკვე ჩავიდინეთ. ამ შედარებით შეაფასა ცხოველებთან დაკავშირებული კატასტროფული მდგომარეობა WWF-ის მეცნიერებისა და კონსერვაციის აღმასრულებელმა დირექტორმა მაიკ ბარეტმა ჟურნალ გარდიანისთვის მიცემულ ინტერვიუში. 1970 წლიდან დღემდე დედამიწაზე არსებული ცხოველების, ფრინველების, თევზებისა და რეპტილიების სახეობათა 60% გაქრა. მეცნიერების ნაწილი ასევე ფიქრობს, რომ ფუტკრის გადაშენების შემთხვევაში კაცობრიობას სულ რამდენიმე წელიწადი ექნება დარჩენილი და დედამიწაზე შესაძლოა სიცოცხლე შეწყდეს. ჩვენ საზოგადოება ძალიან ხშირად ვლაპარაკობთ ბევრ მართლაც მნიშვნელოვან პრობლემაზე. იქნება ეს სოციალური თუ პოლიტიკური საკითხები. რადგან ეს დღეს ამ კონკრეტულ მომენტში გვაწუხებს. უწესრიგო მშენებლობები, უმუშევრობა, პენსიები, ბავშვთა უფლებები, ძალადობა, შრომის უფლებები, განათლება, გარემოს დაცვითი საკითხები კი ძირითადად მაშინ გვახსენდება, როდესაც კატასტროფა ხდება. დევდორაკის ხეობაში მეწყერის ჩამოწოლა, სვანეთში მდინარის მიერ წაღებული სოფლები, 13 ივნისის წყალდიდობა, ბორჯომის გადამწვარი ტყეები. დღეს გვინდა ვილაპარაკოთ ბიომრავალფეროვნების შენარჩუნების მნიშვნელობაზე. სწორედ დღეს, ვიდრე საბოლოოდ გაქრა კოლხური ბზის ტყეები, ვიდრე გაზაფხულის პირველი საკვები გამოეცალა ფუტკარს. სანამ გადასარჩენად გვაქვს ჭალის ტყეები. ვილაპარაკოთ როგორ შევინარჩუნოთ ჯეირანი, რომელიც 10 წლეულები იყო გამქრალი და ცოტა ხნის წინ დავიბრუნეთ. და რადგან ჯეირანი ვახსენე, სანამ დისკუსიას გავხსნი და იმაზე ვილაპარაკებთ, როგორ შევინარჩუნოთ საქართველოს უნიკალური ბიომრავალფეროვნება და რა მნიშვნელობა აქვს მას, როგორც ჩვენი ქვეყნისთვის, ისე მსოფლიოსთვის, მოდით ვნახოთ ვიდეო, რომელიც ომარ წოწორიამ გადაიღო ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიაზე. პროფესიით ვარ ბიოლოგი, დღესდღეობით მუშაობ ვაშლოვანის სახელმწიფო ნაკრძალში. ჩემი სამუშაოს ძირითადი ნაწილი არის ქურციკების მონიტორინგი. მოვდივარ სამუხის ველზე, ვეძებ ქურციკების ჯგუფებს, ვაკეთებ მონიტორინგს, დისტანციურად ვაკვირდები და ვიღებ ინფორმაციას ქურციკების გადაადგილების შესახებ, მათი აქ არსებობის შესახებ, რას ჭამენ, როგორ გარემოში არიან, რამდენად აქვთ სტრესი, რა ახდენს გავლენას, როგორი არის მტაცებლის ფაქტორი, როგორ მოქმედებს მასზე ცხვრის ფარების გადაადგილება, მოძრაობა, საკვები ბაზისა და სასმენწყლის ბაზების შეფასების. საბჭოთა კავშირის სახელმწიფო პოლიტიკა იყო, რომ მაქსიმალურად განევითარებინათ მეცხოველეობა, შესაბამისად ცხვრის დიდი რაოდენობა იყო და რომელსაც კონკურენციის გაწევას უკვე ქურციკი ვეღარ ახერხებდა. ამას დაემატა ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფაქტი ბრაკონიერობა, რის შედეგადაც საბოლოო ჯამში 1970 წლისთვის უკვე ქურციკების მთელი პოპულაცია გადაშენებული იყო. ვაშლოვანის ნაკრძალი ერთ-ერთი უნიკალური ტერიტორია არის საქართველოში, მსგავსი და არა მხოლოდ საქართველოში, ძალიან რთული არის მისი ანალოგის პოვნა, გამომდინარე მისი ბიომრავალფეროვნებიდან. ნაკრძალი შეიქმნა 1935 წელს და მისი შექმნის მთავარი მიზანი იყო საკვების ხის და ღვიების და ზოგადად ამ ლანდშაფტის დაცვა და შემდეგ თავიდან იყო 5000 ჰექტარი. შემდეგ პერიოდულად ხდებოდა მისი ფართობის ზრდა. 2003 წელს შეიქმნა უკვე ეროვნული პარკი, რის შემდეგაც ნაკრძალის ტერიტორია და ეროვნული პარკის ტერიტორია ჯამში შეადგენს 35053 ჰექტარს. სხვათა შორის ქურციკის არსებობა ამ ტერიტორიაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საფუძველი არის სწორედ ამ დიდი მტაცებლების, იგივე ლეოპარდის დაბრუნების, რადგან ქურციკი ყოველთვის წარმოადგენდა ერთ-ერთ მნიშვნელოვან რგოლს იმ კვებით ჯაჭვში და ეკოსისტემაში. მთავარი პრობლემა ჩემი აზრით არის ის, რომ ზედმეტი ყურადღებით ქურციკების შეწუხებით სხვადასხვა ფაქტორებიდან გამომდინარე, ქურციკები თავიანთვის კომფორტული ადგილებიდან გადაადგილდებიან
ისეთ ნაწილებში, სადაც აქვთ მათ ნაკლები შეწუხება, იგივე ანთროპოგენული ფაქტორი ადამიანების მხრიდან, ასეთი ადგილებია ბუჩქები, მცირე ხეობები, სადაც ისინი ახერხებენ დამმოლოს, თუმცა ასეთ შემთხვევაში ათმაგად იზრდება მტაცებლის მიერ ფურციკის მონადირების შანსი. ადამიანი თვითონ ორგანიზმი არის ისეთივე ბუნების ნაწილი, როგორც ნებისმიერი ცოცხალი ორგანიზმი. თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს ის, რომ ბუნებასთან ურთიერთობა არის მეტად საფრთხილო. არა საფრთხის შემცველი, არამედ საფრთხილო იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანმა თავისი ზეგავლენით შესაძლებელია ძალიან ცუდი ზეგავლენა მოახდინოს და ამისი ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს, ამიტომ თვითონ ველურ ბუნებასთან ურთიერთობაში აუცილებელი არის იმ ზღვარის დაცვა, რა ზღვარიც უზრუნველყოფს იმას, რომ ბუნება იყოს ხელშეუხებელი, გარეულ ცხოველებთან, ასევე ნებისმიერ ველურ გარემოსთან ურთიერთქმედება ისე, რომ არ გადავლახოთ ეს ზღვარი. ძალიან დიდი მადლობა ამ სიუჟეტის მომზადებისთვის ომარ წოწორიას. მე ერთი უზუსტობა დაუშვიდა ახლავე მინდა შევასწორო, კონსერვაცია უნდა მეთქვა კონვერსაციის ნაცვლად, ამიტომ აყურებელს უხდი ბოდიშს და რა თქმა უნდა ბოდიშს იმ არაჩვეულებრივ საზოგადოებას, რომელიც დღეს ამ თემაზე ისაუბრებს ჩვენთან ერთად. ეს გახლავთ თემა ბიომრავალფეროვნება. სიუჟეტში აშკარად გამოიკვეთა, რომ არა მხოლოდ ქურციკების დაბრუნებაზე იყო საუბარი, არამედ დაცულ ტერიტორიებზე, ეკოსისტემაზე ზოგადად და არაერთხელ იყო ნახსენები ბიომრავალფეროვნება და მისი ნიშნულობა. ნინო, გადმოვა პირდაპირ თქვენთან ამ შეკითხვით და აუცილებლად მინდა დავიწყო ასე. რა მნიშვნელობა აქვს განსხვავებულ ეკოსისტემებს და ზოგადად ბიომრავალფეროვნებას იმ გარემოსთვის, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ? მე ალბათ პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ ესეთი გადაცემა მოვაწყვეთ, იმიტომ რომ ბიომრავალფეროვნება არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საქართველოსთვის და ზოგადად საქართველოს ბიომრავალფეროვნება იცავს და წარმოადგენს მთლიანად კავკასიის ბიომრავალფეროვნებას. მე მგონი არ ვცდები, როცა ამას ვაპარაკობ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სახეობები არის სრულიად კავკასიაში, რა თქმა უნდა, აზერბაიჯანშიც და სომხეთშიც გააჩნიათ სხვა, ასე ვთქვათ, სახეობები, მაგრამ მნიშვნელობა ჩვენთვის არის ზუსტად აი ამ ეკოსისტემების შენარჩუნება, რომელიც დამახასიათებელია მთლიანად კავკასიაში. კავკასიისთვის მე ვიტყოდი ალბათ იმ სიტყვებით, რომელიც თავის დროზე 97 წელს გავიმეორე გაეროში, როცა Rio + 5-ზე ვიყავი და ვთქვი, რომ თუ ჩვენ არ გვინდა გქონდეს ისეთი ტყეები, რომ ისინი იყვნენ დავარცხნილი და თუ ჩვენ ტყეები აღარ გვექნება, ქართველები აღარ ვიქნებით, თქო. ამიტომ ვფიქრობ, რომ ჩვენ თუ გვინდა ეს ტყეებზე იყო ნათქვამი, მაგრამ ზოგადად ეკოსისტემებს ეხებოდა პირველ რიგში და მოდი ვთქვათ ესე, რომ ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, რაც კი რამაც ყოფადობა შეუნარჩუნა საქართველოს. დღეს რო ასეთი მრავალფეროვნება არსებობს კუთხეების მიხედვით, იგივე ასე ვთქვათ სვანეთი, იგივე სამეგრელო, იგივე იმერეთი, ზემო იმერეთი, კახეთი, ლეჩხუმი, ეს არის ზუსტად აი პრაქტიკულად თითქოს ბუნებამ შექმნაო, რომ აუზების მიხედვით ააწყო, აი მდინარეების მიხედვით ააწყო და ყველა ხეობა განსხვავებულია. ვაშლოვანი დავინახეთ ჩვენ და სინამდვილეში ყველა ხეობა აბსოლუტურად განსხვავებულია და მე რომ მკითხო, ესეთი მუზეუმი უნდა გავაკეთოთ, როგორ შეიძლება ერთი ეკოსისტემიდან უცებ გადავიდეთ უდაბნოს ეკოსისტემაში, ნახევარ უდაბნოს სისტემაში უпростоრად, როგორ შეიძლება მთის ეკოსისტემიდან ალპური ზონიდან უცებ გადავიდეთ ზღვაზე და ასე შემდეგ. ეს არის უნიკალური ამით. თვითონ საქართველოს ამით. მით უმეტეს ასეთი პატარა ტერიტორია, ძალიან პატარა, რომელიც შეიძლება ერთ დღეში მოიარო, ანუ ზოგადად ტურიზმისთვის მე რომ მკითხოთ, აი იმ ელიტარული ტურიზმისთვის, რომელიც რეალურად არსებობს მსოფლიოში, ეს იქნება ყველაზე დიდი სანახაობა, რაც კი შეგვიძლია. თვითონ ეროვნული პარკებიც კი ისე არის შექმნილი, რომ პრაქტიკულად ერთი ეკოსისტემიდან მეორე ეკოსისტემაში გადაყვავს და აი გადაყვავს ისე, რომ უცებ ხვდები, რომ რაღაცა სხვა განახარ. როცა კოლხეთის ეროვნული პარკის დაარსებაზე მიდიოდა ლაპარაკი და ჩვენ ყულებზე ვლაპარაკობდით, ძალიან საინტერესო მოვლენა იყო პირველად რო აღმოჩნდი ყულებში, ეს 93 წელი იყო თუ არ მეშლება და ეს ჩემთვის იყო, როგორ გითხრათ,
პირველად დავინახე ამაზონი ოღონდ მინიატურაში. აი დაახლოებით ესე შეიძლება აღიქვას ადამიანმა ჩვენი ეკოსისტემები. თუ შედიხართ რუსოს ხეობაში, ნამდვილად ხედავ რომ შენ სადღაც სხვაგან ახარ, თუ ამას კარგად გაავლებ, რა თქმა უნდა უნიკალურია და განსხვავებულია, მაგრამ თუ ანალოგებს გაავლებ, დაინახავ რომ შენ რაღაცნაირად სხვანაირად მოწყობილი ქვეყანა ხარ რა. ამიტომ ჩვენთვის ეკოსისტემის დაცვა ეს არის ტოლფასი ქართველების შენარჩუნების. სხვა შორის ქალბატონ ნინო, მე აუცილებლად უნდა მოგაწოდოთ ეს ინფორმაცია, თუმცა ვფიქრობ თქვენ გექნებათ ეს ინფორმაცია, როდესაც ამერიკიდან იყვნენ ჩამოსულები კონკრეტულად ჰოლივუდიდან დაინტერესებდათ ლანდშაფტები, სადაც შეიძლებოდა თქვა რაღაც გადასაღებ მოედნადაც გამოეყენებინათ კონკრეტული ლანდშაფტები. სწორედ აი ამ ფაქტმა გამოიწვია ძალიან დიდი გაოცება მათი, იმიტომ რომ საქართველოში ფაქტიურად ყველაფრის გადაღება შეგიძლია. რა ტიპის ბუნება გჭირდება, რა ტიპის ლანდშაფტი გჭირდება, ყველაფერი აბსოლუტურად. თუმცა რამდენად უვლით ალბათ და რა პრობლემები აქვს ამ ლანდშაფტებს, ჩვენ ამაზე დღეს ვისაუბრებთ აუცილებლად. ბატონო ნუგზარ, რამდენად არის ადამიანი დღეს ამ სისტემის ნაწილი და რამდენად აქვს გაიგივებული საზოგადოებას, გააზრებული საზოგადოებას, რომ ამ ყველაფერს გარდა იმისა, რომ ვთქვათ, დაინახავდა მოგეწონება, უნდა ძალიან მოვლა და რამდენად იცის, ვთქვათ, თითოეულმა ჩვენგანმა ეს. სამწუხაროდ არა მხოლოდ საზოგადოებამ, ჩვეულებრივმა ასე ვთქვათ, მოსახლეობამ, არამედ ბევრმა არა ეკოლოგმა სპეციალისტმაც არ იცის. ეს არის სამწუხარო, რომ მათ შორის ზოგიერთმა გადაწყვეტილების მიღებმა პირმაც. რომ რა არის ბიომრავალფეროვნება? ბიომრავალფეროვნება არის ერთ-ერთი ბუნება. ბიომრავალფეროვნება არის ცოცხალ ორგანიზმთა ერთობლიობა, ხო, ყველაფერი სიცოცხლე არის. ბიომრავალფეროვნება არის სიცოცხლე. და ეს არის მდგრად განვითარებაზე რომ ვლაპარაკობთ. ეს არის ერთი კომპონენტი. მეორე არის სოციალური და მესამე ეკონომიკური. სულ სამი კომპონენტი არის მდგრად განვითარებაზე. თუმცა პირველის გარეშე არაფერი არ იქნება. პირველის გარეშე არაფერი არ იქნება, ზოგადად პირველის შენარჩუნებაზეა ლაპარაკი და ამ პირველის ესე იგი ბალანსირებაზე სხვა ეკონომიკასთან და ამასთან. მაგრამ ეს არაა გააზრებული ადამიანებს და ამიტომ არის ეს გადაჭარბებული გამოყენება რესურსების, ბუნებრივი რესურსები, ხო, ბიომრავალფეროვნება გამოიყენება როგორც ბიოლოგიური რესურსი, ხო? ეს არის ტყე, ეს არის საძოვარი, ეს არის რა ვიცი მე, თევზი, ყველაფერი ეს ხო, ეს ბიოლოგიური რესურსები არის. და ამის გადაჭარბებული გამოყენება და ეს არის სიცოცხლის, ასე ვთქვათ, საფუძველი. ამიტომ არის ეს მდგრად განვითარებაზე რომ ვლაპარაკობთ, ესე თანაბრად უნდა იყოს ეს გათვალისწინებული. არავინ არ არის ეკონომიკური განვითარების წინააღმდეგი, ისე როგორ იქნება, როგორ წინ ვერ წავა ქვეყანა, მაგრამ ზუსტად მეორე და მესამე კომპონენტი ეს სოციალური და ბუნების კომპონენტი უნდა თანაბრად იყოს გათვალისწინებული. აი ეს არის მთავარი პარადიგმა 21 საუკუნის და არა მარტო საქართველოსთვის, მთელი მსოფლიოსთვის. რა არის ამის ალტერნატივა? ამის ალტერნატივა არის ბიომრავალფეროვნების კარგვა და საბოლოო ჯამში ეს კლიმატის ცვლილების და ყველაფერი ამასთან იმაში ესე კატასტროფები, ხო? ეს არის ალტერნატივა. ამას მეტი ალტერნატივა არ გააჩნია. ეს არის შეიძლება ყველაზე მნიშვნელოვანი პარადიგმა 21 საუკუნის. აი ფაქტის სახეზეა ნამდვილად. დაგიბრუნდებით აუცილებლად. ბატონო სოსო, ჩვენ უკვე ვთქვათ ვიცით რა მოხდა მსოფლიოში და რა დაკარგა მსოფლიომ 1970 წლიდან. ეს არის ძალიან მძიმე მაჩვენებელი, რომელიც ჩვენ უკვე გავაცანით ჩვენს მაყურებელს. საქართველოში რა მდგომარეობა ამ მხრივ? ჩვენ რითი შეგვიძლია თავი მოვიწონოთ და რა დავკარგეთ? პრინციპში სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ბიომრავალფეროვნების კავშირი ეს გლობალური პრობლემაა და გლობალურ დონეზეა და სამწუხაროდ არაერთის მიღებული აქტივობებისა ვერ ხდება შეჩერება ამისა. ბიომრავალფეროვნების კონვენცია, რომელიც მუშაობს ამ საკითხებთან დაკავშირებით, იყოს თქო შეიმუშავა მთელი სტრატეგია, რომელიც 2020 წლამდეა და მაინც პრინციპში იქითკენ მიდის ყველაფერი წინასწარი შეფასებებით, რომ გლობალურ დონეზეც ბიომრავალფეროვნების კარგი შეჩერება ვერ ხდება. თუმცა აი ბატონი ნუგზარი ამბობდა, რომ ეკონომიკური შემადგენელი რა თქმა უნდა ყოველთვის მნიშვნელოვანია და გლობალურ დონეზე საქართველოს ჩართული იყო ამაში იქნა მოფიქრებული ესეთი მეთოდოლოგია ეკოსისტემური სერვისების შეფასება, ანუ ის რასაც ბუნება გვაძლევს, მისი მონეტიზაცია თუ რამე გადაწყვეტილებების მიღება ხდება, რაღაც ეკონომიკური სარგებელი თუ არ მეორე მხრივ
ბუნების ამ ნაწილის განადგურებით თანხობრივად რა იკარგება, იმიტომ რომ ეკონომიკური ნაწილის გადაწყვეტილებების მიღებ პირებთან შორის ყოველთვის თანხობრივად და უფრო პრაქტიკული სალაპარაკო არის. რაც შეეხება, იცით, თუმცა მათთვის არ არის, თქვა, აი, რა თქმა უნდა, შეიძლება თქვენთან არ არის კონკრეტულად ეს შეკითხვა, მაგრამ ნუ თუ მათთვის არ არის, თქვა, ეს მხოლოდ თანხებში აისახება ის დანაკარგი, რაც შეიძლება ხა 60%-ით საკმაოდ ისეთი მაჩვენებელია და თუ ჩვენ ციფრებით ვსაუბრობთ, 60%-ის დანაკარგი მე მგონი ძალიან მძიმე შედეგების მოტანი შეიძლება იყოს. თავის იმ ჯაჭვში, რომელიც არის ბიომრავალფეროვნების, რა თქმა უნდა, უნიკალურია და ეს არის, მაგრამ პრინციპში საქართველოში ახლა ერთი მხრივ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, არ ვთქვათ, რომ ამ ბოლო პერიოდში, ბოლო წლების განმავლობაში დაცული ტერიტორიების სააგენტოს მიერ მუშაობა როგორც ფართობის გაძლიერებით, ასევე სახეობრივით, თუმცა პრინციპში ჩვენ უნიკალურები ვართ იმაში, რომ ირემი, რომელიც ევროპის უმრავლესობა ქვეყნებში რეგულირების სფეროა, ძალიან ბევრია და რეგულირება, ჩვენთან სადღაც ახალი ინდივიდი თუ გამოჩნდება, ყოველთვის სიხარულის და ზეიმის არის. ეს არის 90-იანი წლების დასაწყისის გამოძახილი, როდესაც ძალიან დიდი არეულობა იყო ქვეყანაში. აი ირემის ნაწილში მართლა უნიკალურები ვართ, იმიტომ რომ ჩვენს გარდა ყველგან პრაქტიკულად ძალიან ბევრია ირემი. თუმცა ბევრ ადგილზე უკვე ნელ-ნელა ჩდება. მეორე პრობლემა, რომელიც ჩვენთან გვაქვს, აი დაცული ტერიტორიების გარეშე და ბევრ ტურისტსაც და ვიზიტორს ვთქვამ საქართველოში, ტყეში შედიხარ, ლამაზი ტყეა, მაგრამ აი ცხოველთა სამყაროს ცოცხალ ობიექტს, რომელიც გადაგირბეს დარფის რაღაცა პრაქტიკულად ვეღარ ნახულობ. ბატონო, აი ძალიან მაინტერესებს, აი ხლა მოსახლეობამ რომ უფრო კარგად გაიგოს და უფრო კონკრეტულად რო წავიდეთ. აი ირმის გაქრობამ რა შეიძლება ზოგადად გამოიწვიოს, თქვათ, ჩვენს ბიომრავალფეროვნებაში. აი რა შეიძლება დაზიანდეს და რამდენად აი გამოჩნდა ამბობთ, ანუ რაღაცა რეგენერაციის პროცესები არსებობს. ეს არის თვით რეგულირება ხდება ბიომრავალფეროვნების და ბუნებაში თვითონ ხდება ეს პროცესები თუ რა არის ამის ხელშემწყობი, მაშინ იქნება ესეც. პირველ რიგში რა თქმა უნდა ტერიტორიის ფიზიკური დაცვა, რომელიც ასე თუ ისე, რა თქმა უნდა, უამრავი პრობლემის მიუხედავად დაცული ტერიტორიის სააგენტომ ამას შეძლო და დაცული ტერიტორიაზე პირველ რიგში რა თქმა უნდა ბორჯომხარაგაულის, სადაც ყველაზე დიდი პოპულაცია იყო თავის დროზე, ყოველ შემთხვევაში შეეძლეს და სხვა დაცულ ტერიტორიებზეც იქნა წამოსული, პირველ რიგში რა თქმა უნდა ფიზიკური და შეწუხების ნაკლები მომენტი. აი რამდენია ახლა დაახლოებით თუ ვიცით ბატონი თომა ალბათ ბატონო თომა იქნებ თქვენ აი ამ თემაზე ანუ აი ირემი ბატონყაც მეგონა რომ არ იყო ჩვენთან პრობლემატური თუმცა აღმოჩნდა რომ აი მაინც ძალიან პრობლემატურია თუ ვიცით დაახლოებით რა რაოდენობა ახლა ამ წუთას დიახ ირემი საკმაოდ დიდი პოპულაცია იყო როგორც ბორჯომხარაგაულის ეროვნული პარკის ტერიტორიაზე ასევე ლაგოდეხის ნაკრძალის ტერიტორიაზე და სწორედ აღნიშნა ბატონმა სასუმრო 90-იან წლებში პრაქტიკულად ესე ვთქვათ მინიმუმზე დავიდა რიცხოვნობა. პირველად, როდესაც შეიქმნა ბორჯომხარაგაულის ეროვნული პარკი 1999 წელს დაიწყო ფუნქციონირება, აღრიცხული იყო 39 ერთეული და თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც ანუ 80-იან წლებში 2000 და მეტ სულს ითვლიდნენ პოპულაციაში. კი, ანუ 2000 და მეტი, იმიტომ რომ ვიცით რამ გამოიწვია ესეთი სწრაფი განადგურება? ეს არის სწორედ იმ 90-იან პერიოდში უსისტემო ნადირობისა და ზოგადად მომხმარებლური დამოკიდებულება აი ამ ცხოველის მიმართ ხდებოდა ესე ვთქვათ მასიურად ჯოგებად ხდებოდა განადგურება და მივედით იქამდე რომ 39 ერთეული იყო. დღესდღეობით საბედნიეროდ ეროვნული პარკის დაარსებით და შექმნით და მის ფუნქციონირებით რამოდენიმე ასეულს აღწევს და ჯამურად საქართველოში როგორც ბორჯომხარაგაულში ასევე ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიებზე არის 1200 ინდივიდამდე ასული. ასევე მინდა აღვნიშნო რომ 2000-იანი წლების დასაწყისიდან მხოლოდ ბორჯომხარაგაულსა და ლაგოდეხში აგედიცხებოდა ირემი, ჩვენ და საბედნიეროდ უკვე გამოჩნდა თუშეთის ეროვნულ პარკში, ასევე გარდაბნის აღკვეთილში და არის უბრალოდ ფაქტების დადასტურება ცოტა რთული არის თბილისის ეროვნულ პარკში, რომელიც თბილისთან ახლოს არის. თუმცა ამის დადასტურება ამ ეტაპზე არ შეგვიძლია უბრალოდ ამას აღნიშნა მოქალაქეები და რეინჯერები, რომლებიც ტყეში გადაადგილდებიან და აღნიშნავენ, რომ კვალი არის დაფიქსირებული. აი ირმის გაქრობა კი ბატონო. შეიძლება დავამატოთ თქვენი კითხვა იყო რომ რა იქნება თქვათ გაქრავა. ხო, რომ ირემი კიდევ ამატებდი ამ შეკითხვას ფათაშორის. ხო და ეს მარტივად რო ვთქვათ, მარტივად დავანებოთ ეკოსისტემურ პროცესებს. კვებითი ჯაჭვი იყო, კვებითი ჯაჭვი რა არის? კვებითი ჯაჭვი ეკოსისტემური პროცესი, ენერგია რა სჭამს ბუნებაში, ხო?
თამშეჭამა ვენახე მაგალითად, ესეც ინტუიტივით ჯაჭვის მაგალითია. აჰა, მთლიანი ჯაჭვია გასაგებია. თავარია ეს მწვანე მცენარე, რომელიც აი ესე თქვა არაორგანულით იკვებება, ქმნის პირველად ბიომასას, სიცოცხლეს, მერე ამას ჭამს თქვა ცხოველი ჭამთ ჩვენ ან პირდაპირ მწვანეს ჭამთ და ასე შემდეგ, ხო? ეს არის კვებითი ჯაჭვები. ამ ჯაჭვში რომ ამოვარდება რგოლი, მაგალითად ტყეში რომ ირემი, რომელიც მოიხმარს ამ ტყის რესურსებს, ხო? რა დაემართება ის ტყე დაიწყებს არასწორ ფუნქციონირებას, ხო? და ეს სირთულეა, მაგრამ უფრო მარტივს რამეს ვიტყვი, რაც მოსახლეობისთვის უფრო გასაგები იქნება. რაც ნაკლები არის ველური, განსაკუთრებით ეს სვერპლის სახეობები, აი ეს ბალახის მჭამელები, დიდიც და მცირეც, ნებავთ მარტო ირემი კი არა, შველი, გარეული ღორი, ეს პატარა ცხოველები, ესე იგი ბალახის მჭამელი. მით მეტია კონფლიქტი ადამიანთან. კაცებლის კონფლიქტი ადამიანთან. გასაგები ამას შუა რგოლი არის ამოვარდნილი. თავის ის არა და მიდის და მერე ცხვარი და ძროხა და ეს არის პრობლემა. აი ეს ამას საქმე, ეს მარტივად რომ ვთქვა და მეტი პრობლემა აქვს, რაც უფრო ნორმალურია სისტემა, მით ნაკლები არის კონფლიქტი ადამიანსა და მტაცებელს შორის. ანუ როცა მტაცებელი თქვა დაიძრა სოფლებისკენ, ეს ზუსტად იმიტომ მოხდა, რომ ერთმა საჭმელezi არის ეს. თუმცა მეორე მიზეზიც არსებობს. იგივე ნარჩენები, ნაგავი, რომელსაც ყრით თურმე ტყეებში არ გვეზარება და არა, ნაგვიზარება ქართველებს მართლა არ გვეზარება. ხო, არ გვეზარება და ესეც არის მეორე მიზეზი, რომელიც სერიოზულ პრობლემას ქმნის, იმიტომ რომ რატომღაც მანდამაინც სოფლის განაპირას უნდა დავყაროთ ეს ნაგავი და მივიზიდოთ კარგად, ხო. ეს ნაგავი იზიდავს ფრინველს პირველ რიგში და იგივე მდგომარეობაა ფრინველებთან მიმართებაში. ეხლა ის რაც ხდება მაგალითად აჭარაში, როცა ნაგავსაყრელად აქციეს მე მგონი დერეფანი ზუსტად გადაფრენი ფრინველების, ეს არის კატასტროფა, ხო, პირველ რიგში, ალბათ, რაც არ უნდა გაკეთებულიყო, ის იყო ტერიტორიები, რომელიც ძალიან საინტერესო იყო ნებისმიერი ტურისტისთვის, ეხლა არ ვიცი, ნაგავში უნდა ჩასაფრდეს და ისე უყუროს ამ ფრინველებს თუ რა უნდა გააკეთოს, მაგრამ ფაქტია, რომ იქ უკვე ვერცერთი ტურისტი ვეღარ მივა. რეალურად მოусპეთ ის ადგილი, რომელსაც პოტენციურად ეკონომიკური სარგებელი შეიძლება მოეტანა, მცირე, მაგრამ მოეტანა თვითონ ბათუმელებისთვის, რა. შედეგი მივიღეთ. მარტო ეს შედეგი არ აქვს. რეალურად ძალიან ბევრი პრობლემა გვაქვს. იგივე კანტონ მარინა მიცის რა ხდება სამეგრელოსთან მიმართებაში და ანუ ეს არის ერთ-ერთი უმძიმესი თემა, იმიტომ რომ კი არის სამეგრელო არის ერთ-ერთი ყველაზე ათვისებული მე მგონი ადამიანის მიერ და ანთროპოგენული ზემოქმედება ყველაზე მეტად ნანახი რაც გვაქვს. ამიტომ არის პრობლემატური, რომ შეიძლება თუ არა სადმე შევინახოთ ის ანუ საერთოდ საქართველოს მასშტაბით რომ ვილაპარაკოთ, ნინო სანამ მარინასთან გადავალ, ჩვენი რეგიონებიდან მაინც ყველაზე მძიმე მდგომარეობა თუ შეიძლება გამოვყოთ სად არის? ვერ ვიტყვი, ყველგან მძიმეა. ყველგან მძიმეა მდგომარეობა, ძალიან ცუდი. ხავდორ მარინა, ჩვენ ვიცით, გვაქვს ეს ინფორმაცია, რომ კოლხურ ბზას აქვს ძალიან დიდი პრობლემები. თუ შეიძლება აი ამაზეც რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ კოლხური ბზა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა თავისთავად. ამიტომ ძალიან გვინდა ამ მეტი ინფორმაცია მივიღოთ თქვენგან, რა პრობლემის წინაშე დგას და როგორ შეიძლება ამ პრობლემას რომ უშველოთ. დიახ, მოგესალმებით. ძალიან მისასალმებელია, რომ ბიომრავალფეროვნების თემაზე ტარდება გადაცემა და მოსახლეობა გაიგებს ამის შესახებ, როგორც აქ აღნიშნეს, ძალიან მნიშვნელოვანია ბიომრავალფეროვნება მთელ მსოფლიოში ყველასთვის და ჩვენთვისაც ასევე რასაკვირველია ქართველებისთვის. მით უმეტეს ჩვენ გვაქვს ძალიან მდიდარი ბიომრავალფეროვნება. ეხლა რასაც თქვენ შეეხეთ ბზას უზარმაზარი პრობლემა შეექმნა საქართველოში. ფაქტიურად, როგორც სახეობა ქრება კოლხური ბზა. იმიტომ რომ მასიურად გახმა საქართველოში ეს ბზები. მიზეზი რა იყო ამის უშედეგი? მიზეზი ახლა დაავადება იყო ამის მიზეზი. მავნებელი და მეორე იყო სოკოვანი დაავადება და მწერი იყო კიდევ ალურა, რომელიც ახმობს ბზას. უკაცრავად, ერთი რამ მაინტერესებს. რამდენად სანამ გააგზავნებთ თემას, აი ქალბატონ ნონას მინდა ვკითხო, აი ჩვენ ვიცით რა საფრთხე შეიძლება დაემუქროს კოლხურ ბზას, ბუნებრივია, ხო? აი რამდენად შეიძლება პრევენციული მეთოდებით ვებრძოლოთ ყველაფერი იმას, რომ ბზას არ შეეყაროს ეს პარაზიტები, რაზეც ამ წუთას თქვენც ისაუბრეთ. რამდენად შეიძლება პრევენციულად მოხდეს ეს ყველაფერი? დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ბზას,
ძალიან ცუდი ფაქტი იყო, რაც მოხდა, რასაკვირველია და დაავადებები, მავნებელ დაავადებები ვრცელდება ხოლმე რიგ შემთხვევებში ჩვენ და საუბედუროთ. ბზასთან დაკავშირებითაც ეს რამდენიმე წელია მოგეხსენებათ ეს პრობლემა არსებობს. თავიდან დადგენილიც კი არ იყო თუ რა აწუხებდა რომ შემდეგ ქმედები დაგეგმილი იყოს. სხვათა შორის დაცული ტერიტორიების სააგენტო მუშაობდა თავიდან ძალიან აქტიურად ამ თემაზე. ეხლა უკვე დადგენილია და შემუშავებულია სპეციალური ქმედებების ღონისძიებები, ხდება შეწამლა, დაიწყო უკვე არა მარტო ტყის ფონდის ტერიტორიებზე, არამედ მუნიციპალიტეტებშიც. დაცულ ტერიტორიებთან დაკავშირებით ალბათ ბატონი თომა უკეთ იტყვის როგორ და რა ხდებოდა. მოდით ჯერ ბატონ მარინა თუმცა აი ამ დაგეგმილი ღონისძიებების შედეგად იმედის თვალით შევყურებთ, ნახოთ რა იქნება, თუმცა რაღაცა იმედი გაჩნდა. კი ბატონო, მე ბატონ თომას დაუბრუნდები შემდეგ, მაგრამ ბატონ მარინას მინდა აუცილებლად ვკითხო ბზის მნიშვნელობაზე თავად. საზოგადოებისთვის რომ იყოს უფრო გასაგები. ქართველებისთვის ბზა განსაკუთრებული მცენარე არის. ჯერ არა მარტო იმიტომ რომ მას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეკოსისტემაში და თავისი ადგილი უჭირავს ის დასავლეთ საქართველოში ქმნის ქვეტყეს და ზოგიერთ ადგილებში მაგალითად სამეგრელოში ტყეებიც კი არის ცალკე კორომები არის ბზის კორომები და ტყეების სახით გვევლინება ეს ბზა. გარდა ამისა ის როგორც ბატონმა ნუგზარმა აღნიშნა ეს სახეობები ყველანი ერთმანეთთან კვებითი ჯაჭვით არიან დაკავშირებული და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაგს როგორც მაგალითად ფუტკრის საკვებს. პირველი როდესაც ესე იგი ფუტკარი იწყებს აღებას ნექტრის სწორედ დასავლეთ საქართველოში ეს არის ბზა მისი საკვები ობიექტი. ბზიდან იღებს ნექტარს. როდესაც ეს საკვები ეს ობიექტი ეცლება ფუტკარს ეხლა წარმოგიდგენიათ რა ანუ რეალურად შეიძლება ფუტკარი გაქრეს თქვა მას დეფიციტი ექნება საკვების დეფიციტი და ის იწყებს მერე სხვა სახეობების ძებნას და მას უწევს ან ძალიან შორ მანძილზე გადაადგილება და ან კიდევ თუ ხელოვნურად არ დაეხმარა პატრონი შეიძლება დაიღუპოს დიახ. საერთოდ ჰიპოთეზა არსებობს იმის, ანუ არა დადასტურებული ცხადია, რომ შეიძლება ქართული ფუტკარი, რომელიც არის უფრო გრძელი ხორთუმით, ასე ვთქვათ, იყოს ზუსტად ბზიდან წარმოშობილი და ბზა იცავდა მას. ანუ ეს იყო მასზე გათვლით, რომ ბზა ცოტა რთული მორფოგენეზი ისეთ არის. ცოტა რთული ყვავილია. არა, ლოგიკა ამაში არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თუ ასე პირდაპირ ჰიპოთეზაა, ჯერჯერობით. ბევრი ჰიპოთეზა შეიძლება დაფიქსირებული არ იყოს, თუმცა ძალიან ლოგიკური იყოს და ამიტომ ადვილია დასაჯერებლად. ბატონ თომა, აი ქართულ ბზასთან დაკავშირებით, ყოხურ ბზასთან დაკავშირებით უკვე არის გატარებული კონკრეტული ღონისძიებები და ამ ეტაპზე თქვენ რა შეგიძლიათ თქვათ, რა მდგომარეობაა? ბზასთან მიმართებაში ის დაავადება, რომელიც ბზის სიდამწვრეთ არის ცნობილი, საკმაოდ აგრესიული არის. შეიძლება შევადაროთ სიმსივნეს, რომელიც ადამიანებში ჩნდება. გარდა ბზის სიდამწვრეს ეს სოკოვანი დაავადება არის, შემდგომ დაერთო მავნებელი, რომელიც ამავდროულად ხელს უფრო დააჩქარა პროცესები ბზის ხმობის. ჩვენ და ესე ვთქვათ სამწუხაროდ არაერთი პრევენციული ღონისძიება ჩატარდა იგივე ბიოლოგიური პრეპარატებით შეწამული სოკოვანი დაავადებების და თვითონ მავნებლის წინააღმდეგ, მაგრამ ის შედეგი, რაც ამ სახეობის გადარჩენას მოგცევდა, სამწუხაროდ ვერ მივიღეთ. გასულ წელს ექსპერიმენტის სახით ჩავატარეთ მცირე ტერიტორიებზე სამინისტრო უზრუნველყო ამის ჩატარება ქიმიური პრეპარატებით შეწამლა, ვინაიდან ქიმიური პრეპარატებით შეწამლა ტყის ფონდში სამართლებრივად დაშვებული არ არის. იქიდან გამომდინარე, რომ ქიმიურმა პრეპარატმა შესაძლებელია გადაარჩინოს ერთი სახეობა, მაგრამ დაღუპოს სხვა ისეთი მნიშვნელოვანი წერი, რომელიც ამ კვებით ჯაჭვს დაარღვევს. აქედან გამომდინარე, შედეგები საკმაოდ იმედისმომცემი არის და გარდა ამისა გეგმავთ რომ გაკეთდეს ხელოვნური საშენი მეურნეობა, სანერგე მეურნეობა, სადაც მოხდება გამოყვანა და შემდგომ ბუნებრივ გარემოში გადარგვა, დაბრუნება. სხვადასხვა საერთაშორისო ექსპერტები იყვნენ ჩამოსული ჩვენ დონორების დახმარებით და როგორც ესეთი მსოფლიოში მზა რეცეპტი აი ამ დაავადების მიმართ ჯერჯერობით არ არის.
მათი რეკომენდაციით იყო რომ ეს დაზიანებული ნაწილები უნდა ესე ვთქვათ მოჭრილიყო და გამოტანილიყო ტერიტორიიდან რომ სპორები არ დარჩენილიყო ნიადაგში და არ გადადებულიყო და ამავდროულად უნდა დამუშავდეს ნიადაგი და თვითონ მცენარეც ინდივიდუალურად რაც საკმაოდ რთული არის ტყით დაფარულ ტერიტორიებში იქიდან გამომდინარე ავიაციის გამოყენების შემთხვევაში ბზა ქალბატონმა მარინამ აღნიშნა რომ ქვეტყეში არის და შესაბამისად პრეპარატი რომელიც ბრძოლისთვის გამოიყენება ვერ ჩადის აი ამ სახეობამდე მის ესე ვთქვათ სხვადასხვა ნაწილებზე, ფოთლებზე და ყლორტებზე რაც საკმაოდ სირთულეს წარმოადგენს. თუმცა ამ მიმართულებით სამინისტროს აქვს პოლიტიკა, რომ მოახდინოს აი იმ ეფექტების და იმ წარმატებული მაგალითების შესაბამისად, რომ განახორციელოს პრევენცია. ანუ არსებობს ეს წარმატებული ანუ გასულ წელს ჩავატარეთ და შედეგი მოგცა, რომ ესე ვთქვათ დაავადების ინტენსივობა შემცირებული არის და არასრულად გამქრალი არ არის. ანუ ჯერ კიდევ საბოლოოდ არ არის ისეთი ესე ვთქვათ ოპტიმალური სიტუაცია, რომ სრულყოფილად გამოჯამრთელდეს. თუმცა უკეთესი მდგომარეობა არის. გარდა ამისა, მინდა აღვნიშნო, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შეიძლება სრულად აღვადგინოთ ის, რაც უკვე გავაფრთხილეთ. სრულად აღდგენა საკმაოდ რთული არის, როდესაც ესე ვთქვათ სახეობა ქრება და ან მისი უდიდესი ნაწილი ნადგურდება, მაგრამ ჩვენ უნდა ვეცადოთ თუნდაც როგორც ჯეირნის შემთხვევაში, საკმაოდ დიდი პოპულაცია იყო საქართველოში გავრცელებული, რომელიც განადგურდა და ეხლა ეტაპობრივად ხდება ამ სახეობის აღდგენა. და ესე ვთქვათ, ერთი შემთხვევა არის, როდესაც უშუალოდ რაც დარჩენილი არის, გადარჩენილი არის, მოვახდინოთ პრევენცია, შეიწავლოს შესაბამისი პრეპარატები და მეორე უკვე გაკეთდეს სანერგე სპეციალური, რომელიც უკვე მოხდება გადარგვა. გარდა ამისა, მინდა აღვნიშნო, რომ ტყეის გარკვეულ მონაკვეთებში, სადაც პრაქტიკულად გასულ წელს განხმარი იყო და მხოლოდ ღეროები იყო დარჩენილი, წელს გაზაფხულ აი ამ პერიოდში უკვე გამოჩნდა თვითონ ახალგაზრდა ყლორტები და ფოთლები. ანუ ეს შეიძლება თვითონ სახეობამაც უზრუნველყოს იმუნიტეტის გამომუშავება, შესაძლებელი არის, რომ ესე ვთქვათ, გადაიტანოს ეს რთული დაავადება. რა თქმა უნდა, ამაში ბზა გახლავთ რელიქტური სახეობა, უძველესი სახეობა, რომელმაც გაუძლო რამოდენიმე 1000 წლეულებს და უზარმაზარი პერიოდები გამოიარა, უამრავი კატაკლიზმები გამოიარა და როგორც სახეობა დღემდე მოაღწია ჩვენამდე. ამიტომ მას ეთყობა აქვს გარკვეული იმუნიტეტი, რომ მან თვითონ რაღაცნაირად მოახერხოს და გაუძლოს თუნდაც აი ამ დაავადებებს, იმიტომ რომ უფრო უარესისთვის გაუძლია, განყინვარებისთვის გაუძლია და სხვადასხვა ეს გავს ჩვენს ისტორიას ძალიან იმეორებს, ასე ვთქვათ, ჩვენ. ამიტომაც არის ის გარდა იმისა, რომ ესე იგი ჩვენთან ქმნის გარკვეულ ასე ვთქვათ ესეთ ლანდშაფტს და ტყეებს, ის საკრალური მცენარეც გახლავთ. ჩვენ მას რელიგიური დღესასწაულების დროს ადამიანები იყენებენ და ვეჭვობ, რომ სწორედ აი ეს არასწორი გამოყენება, ბზების მასიური დაზიანება შეიძლება გამختارიყო მიზეზი ასე ადვილად ამ მცენარის დაავადების. თუმცა არ არის გამორიცხული. იმიტომ რომ მე-19 საუკუნეში იყო რაღაც მსგავსი შემთხვევა, რუსმა ბოტანიკოსებმა მე-19 საუკუნეში ევროპაში გაქონდათ იჭრებოდა დიდი ხეები, ბზის ხეები. მოგეხსენებათ ახლა 600-700 წლის ხეები იყო, უძვირფასესი მერქანია ბზას და იჭრებოდა და გადიოდა ეგ გაქონდათ გემებით ევროპაში და ამან გამოიწვია სხვათა შორის აი ბზების დაზიანება. და რუსმა ბოტანიკოსებმა მიმართეს მაშინ ასე ვთქვათ მეფეს, რუსეთის მეფეს წერილობით, რომ აკრძალულიყო, გამოეცა მას დეკრეტი და აკრძალულიყო კავკასიაში ბზის ტოტის მოტეხვაც კი. რა მაინტერესებს? გამოსცა ასეთი დეკრეტიც. კოლხური ბზა ეს არის ენდემური ჯიში, თუ არ ვცდები. სახეობა. ენდემური წითელ ნუსხაში შეტანილი. გალტონონა, მე აუცილებლად მინდა კითხოთ, საფრანგეთში მაგალითად ფუტკრების შენარჩუნების მიზნით აიგრძალა პესტიციდები, რადგან პესტიციდის მიღება ფუტკრისთვის არის ძალიან დამაზიანებელი.
კონკრეტული ის პესტიციდი, რომელიც აზიანებს ფუტკარს. თუ არის ამ ტიპის ღონისძიება გატარებული ჩვენთან და თუ არის აკრძალული თქვა პესტიციდების კონკრეტულად რაღაცა პესტიციდები და ქიმიური ნივთიერებები რასაკვირველი აკრძალულია საქართველოშიც მათი გამოყენება, თუმცა რაღაც რიგი არის დაშვებული ასევე. ეს ერთ-ერთი ღონისძიება არის დაცვისთვის სხვათა შორის. რამდენად კონტროლდება? იცით, შეიძლება რაღაც აკრძალული იყოს, მაგრამ ვერ ხდებოდეს მისი ან არ ხდებოდეს, ან ვერ ხდებოდეს მისი კონტროლი. რამდენად ხდება კონტროლი, რომ თქვათ აკრძალული პესტიციდი არ მოხვდეს კონკრეტულ ადგილას? რამდენადაც შემთხვევით ცნობილია, კონტროლი ხდება საზღვარის გადმოლახვისასაც, მათ შორის გამოყენების დროსაც ხდება კონტროლი. ასე ზოგადად შემიძლია გითხრათ თორე კონკრეტულად როგორ და რანაირად ხორციელდება სამწუხაროდ მე ინფორმაცია არ აქვს. ერთი შემთხვევა ცოტა უცნაური ფაროსანასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ფაროსანაც ერთ-ერთი ტყის მავნებელია სინამდვილეში და არასახლის, როგორც ჩვენს გონია ჩვენ ხალხს, იმიტომ რომ ფაროსანასთვის დამახასიათებელი ის შემოვიდა ჩვენთან, ეს არ იყო ჩვენი მავნებელი და ყველა ბიოლოგმა იცის, რომ გარკვეულად ცოტა რთული, ესე ვთქვათ, მოსავლელია, როცა ესეთი აფეთქებაა პოპულაციური. და შეწამლით იარეს და ადგილებზე მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ამაზე ვერაფერს ვერ ვიტყვით, საკმაოდ აკონტროლებდა ყველა ნივთიერებას. ადგილებზე ერთ-ერთ მუნიციპალიტეტს არ ვიტყვი, ადგილობრივმა, ესე ვთქვათ, ხელისუფლებამ გაუგზავნა მეფუტკრეებს, რომ ეხლავე გადაიყვანეთ სკებიო, თუ არა დაგაჯარიმებთო და ესე იგი შეწამლა უნდა დავიწყოთ. იცოდნენ რომ არ შეიძლებოდა. ხო, ეს ფაროსანა კიდე ერთი პრობლემაა და აი ამ ფაროსანასთან მე მინდა ხაზი გავავლო ინვაზიურ სახეობებთან და მათ მიერ მოტანილ ზიანთან. ეს ერთ-ერთი ძალიან დიდი საფრთხეა ბიომრავალფეროვნებისთვის. ეს ფაროსანა ჩვენთვის არის ინვაზიური, ანუ უცხო აგრესიული სახეობა. რომელიც უკვე ყველა მიცის, როგორი დიდი ზიანის მომტანი იყო, იმიტომ რომ ძალიან მასიურად გამრავლდა, რადგან აქ ნახა მან საუკეთესო პირობები თავისი გამრავლებისთვის და ეს ერთ-ერთი საფრთხე ბოლო ზიანი ჩვენ თვალწინ გვიდგას. თუმცა უამრავი ზიანი შეიძლება მოუტანოს ბიომრავალფეროვნებას, ასე უცხო აგრესიულმა, ანუ ინვაზიურმა სახეობებმა და ამასთან მიმართებით ძალიან ასეთივე აგრესიული ფორმა, თქვათ, მასთან ბრძოლის არსებობს გალბატონო. ფაროსანასთან მიმართებით რეცეპტი როგორც წესი არ არსებობს ხოლმე თავიდან. ცდიან ხოლმე სხვადასხვა მეთოდს. იყო საუბარი მაგალითად აი შეწამლების პარალელურად გამოეყენებინათ ბიოლოგიური მეთოდი. იყო საუბარი რაღაცა მწერის შემოყვანაზე, რომელიც ამ ფაროსანასთან ანადგურებს. იგივე ჯაჭვის ეფექტით. თუმცა ასეთ შემთხვევაში ეს უნდა ძალიან გამოცდილი იყოს, იმიტომ რომ იგივე ფუტკარს არ შეუქმნას საფრთხე. და ასევე ცხოველთა უცხო სახეობების შემოყვანა კანონით იგრძელება. აგრესიული ინვაზიური. შედეგებს იწვევს აი ესეთი ადამიანის ცდებობები, როდესაც ერთი ინვაზიის ერთი პრობლემის გადაწყვეტა ცდილობს ადამიანი და სინამდვილეში ერთი პრობლემის ნაცვლად ხუთს იღებს. ეს ძალიან გავრცელებული პრაქტიკაა მთელ მსოფლიოში და ძალიან ბევრი შემთხვევები იყო, ამიტომ ძალიან სიფრთხილეა ესეთი. საქართველოს ისტორიაში იყო ესეთი, მაგალითად თუმცა ლაფანჭამია პირველად გავრცელდა ბორჯომის ტყეებში, საბჭოთა პერიოდი იყო. ცნობილია, რომ ამისთვის ბიოლოგიური მავნებელი ციმბირული კოდალა შემოიყვანეს, რომელმაც რეალურად ლაფანჭამიას კი არ ებრძოლა, ებრძოლა ჩვენ კოდალას საბოლოო ჯამში და ანუ მოხდა აბსოლუტურად ჯაჭვის შეცვლა. აი ეს იყო პრობლემა. ძალიან ბევრი სახეობებია შემოტანილი, თუმდაც გაურკვევლად აი ესე უცებ რაღაცა კრიპტომერია შემოვიტანეთ, ეკალი შემოვიტანეთ, ძალიან ბევრი, რომელიც ემუქრება რეალურ პავლონია. ეხლა არის ყველაზე დიდი საფრთხე. ყველაზე არ გავრცელდა და ჩვენ და საბედნიეროდ იგივე ჩვენ და საბედნიეროდ, როგორც მე მეუბნებიან სპეციალისტები, პირველი ვისაც დაემუქრა, ესე ვთქვათ, ფაროსანა იყო პავლონია და გაახმო. ესეც საინტერესო მოვლენა, ანუ ბიოლოგიამ თვითონ იმუშავა თავის თავზე, რამენაირად ნაცნობი სახეობა იყო, ხო? აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ეს აბსოლუტურად სწორია, რომ ერთ-ერთი დროთა განვითარების მიზნებიდან ეხლა ვამბობთ დროთა განვითარებაზე, მე-15 მიზანი არის ზუსტად ის, რომ სახელმწიფომ უნდა შექმნას მექანიზმი, რომ შეეცადოს
გააჩეროს ინვაზიური სახეობების გავრცელება სახელმწიფოში. ანუ სწორად მახსოვს რაც მაუძედუნმა შეიყვანა. ეს არის ძალიან კაცრი მოთხოვნა და აუცილებელი მოვალეობა სახელმწიფოში. ეს არის ის რაც უნდა იყოს პირველ რიგში ბიომრავალფეროვნების გეგმაში ჩაწერილი. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ წერია, მაგრამ უფრო უნდა გამკაცდეს ჩემი აზრით და მექანიზმები უნდა შეიქმნას. საერთოდ 5 გლობალური მიზეზი არსებობს, რაც იწვევს ბიომრავალფეროვნების შემცირებას და ერთ-ერთი არის აი რაც თქვენ ახლა ახსენეთ. ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური ფაქტორი არის ახალი ინვაზიური და აგრესიული სახეობების შემოსვლა, რომელიც ამ ეკოსისტემისთვის დამახასიათებელი არ არის და ხშირად ადამიანი თვითონ ეხმარება ამ პროცესს. ხდება ბუნებრივადაც, მაგრამ აი როგორ ეხმარება ადამიანი? ზოგადად აი ეს კითხვაც მინდა დაგისვათ. ნუ ბუნებას თავისი ციკლები აქვს, ბუნებრივია, რაღაცა გადაშენდება, რაღაცა. ამ ყველაფერში მაინც ყველაზე დამნაშავე და ყველაზე ცუდი ფაქტორი მაინც ადამიანია. ადამიანი აკეთებს ამას. იცით რა არის, საერთოდ გლობალურად, რა თქმა უნდა, ადამიანის გაჩენამდეც არსებობდა ესეთ ტიპის პრობლემები, ითვლება რომ არსებული სახეობის 99% რაც კი ყოფილა ისტორიის განმავლობაში უკვე გამქრალი და გადაშენებულია ბიოლოგიური მოვლენაა, მაგრამ ბოლო წლებში რაც თქვენ ახსენეთ, აი სტატისტიკა რაც ახსენეთ, ხო, არასასიამოვნო საშინელი. ეს ფაქტიურად ახალი ტრენდია, რომელიც ძალიან სერიოზულ ზეგავლენას ახდენს და ეს 5 ფაქტორი, რაც მე ჩამოვთვალე, 5 ფაქტორიდან 4 ადამიანის გამოწვეულია, ერთი კლიმატის ცვლილებაა, რომელზეც დებატები გრძელდება, ეს ადამიანის გამოწვეულია თუ არ არის. ფაქტიურად თამამად შეიძლება ითქვას, რომ აი ამ 5 ფაქტორში ადამიანს ძალიან სერიოზული როლი მიუძღვის. აი ერთ-ერთი ფაქტორი მაგალითად არის საარსებო გარემოს დეგრადაცია და განადგურება, სადაც ველური სახეობები ბინადრობენ. ძალიან ბევრ ქვეყანაში მაგალითად ტერიტორიების 60% გამოიყენება სასოფლო-სამეურნეო მიზნით. ან ფაქტიურად სივრცე, სადაც ველურ სახეობებს შეუძლიათ იარსებონ, აღარ რჩება. ქრება. ანუ ერთადერთი ეს კუნძულები რჩება, სადაც ველურ სახეობებს შეუძლია თავი გადაირჩინონ, ეს არის დაცული ტერიტორია. ფაქტიურად ესეთი პარადოქსული სიტუაცია შექმნილი. ბატონმა ნუგზარმა ახსენა, ხო, აი ეს ეკოლოგიური, აი ამას ჩვენ კონსერვაციონისტები ვეძახით ეკოსისტემურ სერვისებს. ეს ამაზე აწყობილი ხო მთელი სიცოცხლე დედამიწაზე, ჟანგბადი, სუფთა ჰაერი, წყლის ციკლი, ნახშირბადის ციკლი, აზოტის ციკლი, ყველაფერი ეს არის ბიომრავალფეროვნება. ბიომრავალფეროვნებას უჭირავს ეს ყველაფერი. თუ ჩამოიშალა ბიომრავალფეროვნება, ყველაფერი ჩამოიშლება აბსოლუტურად. და ზუსტად ეს მაინტერესებს, აი ამ ციკლში და აი ამ თლიან რაღაც გაერთიანებულ მასაში მაინც აი ღერძი რა არის, ადამიანია ღერძი, თუ შეიძლება ეს დღესდღეობით ფაქტიურად შეიძლება აი კემბრიულ პერიოდს თუ შევადარებთ, აი ესეთი მაშინ გადაშენდა იმდენი სახეობა, რამდენიც ახლა რისკის ქვეშ იმყოფება. ფაქტიურად თუ ესე მოხდა და ღმერთმა ნუქნას ესე მოხდეს, მაშინ გამოვა რომ ადამიანმა შეასრულა იგივე როლი, რაც აი რაღაც კატასტროფებმა, არ ვიცი, მეტეორის ჩამოვარდნამ თუ რაღაცამ გამოიწვია თავის დროზე დინოზავრების პერიოდში. სწორია. არის სოფლიოს შრომილი მეცნიერები უკვე ლაპარაკობენ იმაზე, რომ ჩვენ ახალ გეოლოგიურ ერაში ვართ. ხომ იყო ეს მეოთხეული, მე ბოლო იყო ეს ჰოლოცენი და ახლა ანთროპოცენს ეძახიან. ანუ თავარი ანთროპოცენი, ესე იგი მამოძრავებელი და შემცვლელი ყველაფრის, მათ შორის ბუნების ფაქტორი არის ადამიანი. ხო? ესია და ეს მithumetes გლობალიზაციის პირობებში, ამ გლობალიზაციის ვერავინ ვერ შეაჩერებს, ამდენი მიმოსვლის პირობებში. ეს მარტივი მაგალითი ის გრიპი ავიღოთ, ხო? როგორ ვრცელდება, რაც მეტი ვიზიტორი ყავს და რაც მეტია და იგივეა ეს დაავადებები. ზოგი იმით რა ქვია, იმით შემოიტანს რა ქვია იმას ლანჩი თუ რა ქვია ამ ძირს ამ იმის ფეხსაცმლის ლანჩი მით შემოიტანს ამ სოკოს, ზოგი ისე შემოიტანს, ზოგი ასე შემოიტანს და ესეა, ზოგი ფაროსანაც რაღაცნაირად იმას იზამს და მაგრამ ეს ახალი არ არის. ეს აი მაგალითად კოლხეთის დაბლობზე შეცვლილია, ხო, ეს თავისუფლად. ეს ჯერ კიდევ ერთ საუკუნის წინ გემი რო ჩამოვიდა ბრაზილიიდან, იმან ჩამოიტანა ეს პატარა ის თესლი იმისი რაღაცა პასპალონი ქვია რაღაცა ესე და მოედო მე იმას. ანუ ეს ასია.
ანუ ეს ფაქტიურად ნიშნავს იმას, რომ ალბათ ამ პროცესების მართვა იქნება ძალიან რთული მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მოდით ამაზე ცოტა ხანში ვისაუბროთ. ბატონ სოსო, ახლა ეკონომიკურ თემებზე ვისაუბრეთ. უბრალოდ თქვენ აღნიშნეთ, რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ისინი ყველაფერს იფრიან ციფრებში. აი, როდესაც დგება დილემის წინაშე, როცა დგას საზოგადოება, როცა უნდა აშენდეს თქვა ძალიან მნიშვნელოვანი ტიპის სიტყვაზე ვამბობ ანაკლიის პორტი და გვერდზე არის თქვა დაცული ტერიტორია. ასეთ შემთხვევაში რა გადაწყვეტილებებს ვიღებთ? რის სასარგებლოდ ვიღებთ ამ გადაწყვეტილებებს? დაცული ტერიტორიების თუ ვთქვათ ეკონომიკური მოგების, აქ მე მინდა რომ ძალიან სწორად გაიგოს ყველა. ანაკლიის პორტი მე ვახსენე უბრალოდ მაგალითისთვის, თორე ასეთი ტიპის ჰესები იქნება თუ სხვადასხვა მნიშვნელოვანი პროექტები, რასაც ჩვენ მომგებიან პროექტებს ვეძახით, შეიძლება ხორციელდებოდეს ძალიან დიდი ზიანის ვთქვათ ფასად ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცებისთვის, რასაც ქვია დაცული ტერიტორია, ბიომრავალფეროვნება და ასე შემდეგ, ველური ბუნება თუნდაც. ვიცით, რთული სათქმელია, როდესაც საპირწონეთ ესეთი რაღაცა და სახელმწიფოებს როგორც წესი, პრინციპში საქართველოს არ არის ერთ-ერთი, რომელსაც ამ ტიპის პრობლემები უდგას, მაგრამ მე იმიტომ ვთქვი, რომ დადგა საკითხი, როდესაც ჩვენ ვთქვით, რომ ამდენი სახეობა გაქრა, იმიტომ გახდა საჭირო მონეტიზაცია იმ სიკეთეების, რასაც ბუნების ან ის ადგილი, ან ზოგადად ეკოსისტემა შეუძლია მოხდეს. აი ამ საპირწონეთ ყოველთვის არის არგუმენტები, იმიტომ რომ გარემოსდამცველების არგუმენტაცია, რომელიც არის ამ ეკონომიკურ, იმიტომ ბუნებრივია, ბატონო გზერანს თქვა, არავინ არ არის ეკონომიკური განვითარების პირ, მაგრამ ეს მდგრადი განვითარება არის, ისე უნდა იყოს, რომ ამას შეუქცევადი ხასიათი არ მიცეს და აი ბუნების დაცვის საკითხი, კონსერვაციის საკითხები იყოს ისეთნაირად გათვალისწინებული, რომ დაბალანსებული იყო. რაც შეეხება ახლა ან ეს ყოველთვის რთულია, თქვა, ეს უნდა იყოს ალბათ მაინც საბოლოო ჯამში ზოგადად გარემოსდაცვაც იაფხიანი სიამოვნება თუ შეიძლება ასე ითქვას არ არის. ამას რა თქმა უნდა გარკვეული რესურსის ჩადება უნდა, თუმცა პრინციპში, როდესაც თუ ვლაპარაკობთ და მიდგომარი მდგრადი განვითარების, ალბათ როგორც წესი გარემოსდაცვითი გადაწყვეტილებების და ბუნების სასარგებლოდ უნდა იქნას. არის ერთი კარგი გამოთქმა, ჩემი აზრით, ყოველ შემთხვევაში, რომ მოდიო შეწყვიტეთო სუნთქვაო და სანამ შეწყვეტილი გაქვთ სუნთქვა, დათვალეთ რამდენი ფული გაქვთ ჯიბეში და რამდენი ფული გაქვთ ბანკში და ნახავთ რომელი უფრო მნიშვნელოვანია, სულ ჰაერი თუ ფული რომელიც ბანკშია. კი რა თქმა უნდა, რაღაც ეტაპზე ეკონომიკურ განვითარებას ძალიან დიდი გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ არა სიცოცხლის ფასად რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, არა სიცოცხლის ფასად და არა იმის ფასად, რომ შენ ვერ შეძლო განვითარება, აი მოგეხსენებათ მთელი გლობალური პრობლემა ზედმეტი მოსახლეობის, ხო? ამდენ ხალხს ყველას უნდა საჭმელი, ყველას უნდა სასმელი, ყველას უნდა ელექტროენერგია, ყველას გვინდა რომ კარგად ვიცხოვროთ, ხო მართალია? ყველას გვინდა რომ ვიცხოვროთ ისე როგორც ევროპელები ცხოვრობენ, ამერიკელები ცხოვრობენ, შეძლებულად გვინდა, ხო? ამას სჭირდება ბევრი რესურსები. ბევრი რესურსი სჭირდება, ბევრი ბიოლოგიური, ასე ვთქვათ, რესურსის ათვისება, ისევ ახალი მიწების ათვისება, უფრო მეტი მიწის გამოყენება სოფლის მეურნეობისთვის, მეტი ტყის გაჩეხვა, მეტი ქარხნების აშენება, მეტი ელექტროენერგიის გენერაცია. და ამას ყველაფერს საზღვარი აღარ აქვს. დევიდ ატენბორომ თქვა, ძალიან ცნობილი კონსერვაციონისტი არ ერთხელ, რომ უსაშველო ეკონომიკური ზრდისო ჯერა თუ ან ეკონომისტებს ანგიჟებსო და ნუ რა თქმა უნდა, ეხლა ამაში რაღაც ხუმრობაც არის და სიმართლის ელემენტიც არის. რაღაც ეტაპზე ეკონომიკა რა თქმა უნდა ყველაფერს წყვიტავს. იმიტომ რომ შეერ ადამიანს გარემოსთვის არცალია ეგ ცალსახად ამბობენ. დიახ. ამბობენ. მაგრამ მეორე მხრივ რაღაც ეტაპზე ხვდები რომ ჰაერი გჭირდება და ბანკში ფული აღარ გშვენს. ნუ ჰაერი უფრო გჭირდება ნამდვილად. ამბობენ რატო ვამბობ? იმიტომ რომ ზუსტად ეს იყო მე-20 საუკუნის პრობლემა, როცა ვამბობდით რომ იცით რა ჯერ არ გვცალია გარემოსდაცვა, მოდი ეკონომიკურად განვითარდეთ, მერე დავიწყებთ გარემოსდაცვაზე ფიქრ. წელს ეხლა 21 საუკუნეში, როცა კლიმატის ცვლილება ძალიან სერიოზულად შეეხო ფაქტობრივად დედამიწას, მართლა შეეხო და ყველაზე შინია და ზოგიერთი სირაქლემის პოზიციაში დგას ბევრი სახელმწიფო და იცახის რომ ნუ არა მოხდა ნუ ჯერჯერობით ეს მათ შორის საქართველოს ნაწილობრივ მოდი ვთქვათ ესე, იმიტომ რომ მუშაობენ იმაზე რომ უნდა შევამციროთ სირაქლემის პოზიციაში და რა იცით რა მე ესე არ მეხება, ჩვენ კიდე კარგად ვიქნებით. ეს სინამდვილეში არ არის. იმიტომ რომ ის რაც მოხდა, თქვათ, ჭუბერში, შარშა. ეს იყო აშკარად კლიმატის ცვლილებიდან გამომდინარე მოვლენა, როცა დნობის შედეგად ჩვენ მივიღეთ გლაციოლოგიური კვარცხლბეკი.
ის რაც ხდება ჭალისწყეების განადგურებით, ეს არის ის მოვლენა, რომ ჩვენ მტკნარი წყალი, რომელიც ითვლებოდა მე-20 საუკუნეში, რომ აღდგენადია რა პრობლემაა, ტყეები გვაქვს და აღდგება წყალი. აღარა გვაქვს ტყეები და წყალიც ნელ-ნელა ქრება. ქრება, რეალურად ქრება. ამიტომ ძალიან ბევრი მდინარე დაშრა, პატარა ღელეზე ვლაპარაკო, პატარა მდინარე დაშრა. ნუ პატარა ღელე ჩვენთან საინტერესო აღმოჩნდა ყველასთვის, იმიტომ რომ პატარა ღელებზე აკეთებენ ჰიდროელექტროსადგურებს და მილებს დებენ და არის ერთიაბანი. ხო და მე წაიღებ როგორც ეს მდინარები ცევა ხოლმე. ეს არის პრობლემური თემა. რომელი ჯობია, როგორ ჯობია, ის არ ვამბობთ გარემოს დამცველები, რომ მოდით გავაჩეროთ ყველაფერი, ეხლა წავიდეთ გამოქვაბულებში და იქ ვიცხოვროთ. არა. არა, ეს აღარც გამოვა. იცით რა, როც გამოვიდეს არ არის საჭირო. იმიტომ რომ იმისთვის შექმნა მდგრადი განვითარების კონცეფცია მთლიანად ზოგადად მსოფლიო, რომ ზუსტად აქეთკენ წაიყვანა, რომ წონასწორობაში დავიჭიროთ ეკონომიკური განვითარება, სოციალური პოლიტიკა და გარემოს დაცვითი პოლიტიკა. ერთად დავიჭიროთ. ჭალისწყეები ახსენეთ, ნინო, მე აუცილებლად ჭალისწყეებზე უნდა გადმოვიდე ცოტა ხანში, თუმცა აქვე პატარა კომენტარი მინდა გაგაკეთებინოთ, აი ახლა გუდამაყაშიც იყო ძალიან დიდი საპროტესტო აქცია. ეს ის შემთხვევაა ზუსტად, როდესაც მოსახლეობა მშვენივრად აცნობიერებს იმ საშიშროებას, რაც შეიძლება კონკრეტულმა პროექტმა მოუტანოს მას. ასეთ შემთხვევაში რატომ ხდება მაინც ეკონომიკური, თქვათ, განვითარებისკენ მიღება გადაწყვეტილება? გუდამაყარი კარგი თემაა, იმიტომ რომ ის რაოდენობა ელექტროენერგიის, რაც უნდა მივიღოთ, იქ 8 მეგავატზეა ლაპარაკი, ზოგ შემთხვევაში 6, სხვადასხვა დოკუმენტია. სინამდვილეში ამ ხეობას მთლიანად ამოაგდებს, თქვა მისი ტურისტული პოტენციალისგან, მისი ადაც-ჩვევებისგან, ხეობის შენარჩუნებისგან და შეიძლება უფრო მეტი ზიანი მოგვიტანოს საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ჩვენ დავკარგოთ გუდამაყარი. აი რა შეიძლება გაქრეს და რა შეიძლება დავკარგოთ? იქ დავკარგოთ ხეობას. რეალურად ხეობას ვკარგავთ. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მოხდება ის, რაც მოხდა დევდორაკზე. ის რაც მოხდა დარიელ ხესზე, რაც მოხდა ლარსი ჰერსზე. ლარსი ჰერსი დღემდე ლაპში დგას. ხო არ ფუნქციონირებს არა. ქავტონინო, ჩვენ ჰესებზე ცალკე გვინდა ძალიან დიდი გადაცემის, ანუ ამ ფორმატის გადაცემა შეიძლება არ იყოს საკმარისი ნამდვილად. ამიტომ მოდით ჰესებზე ცალკე აუცილებლად ვისაუბროთ. ახლა აუცილებლად უნდა გკითხოთ ზურმუხტის ქსელზე, რომელსაც მე პირადად ძალიან დამაინტერესა და ზუსტად ვიცი, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი ახლა ძალიან ყურადღებით მოისმენს, რას ნიშნავს ზურმუხტის ქსელი, რა მნიშვნელობა აქვს მას. კი ბატონო. წეგან როგორც მოგახსენეთ, არსებობს ძალიან სერიოზული გლობალური გამოწვევები, ეს 5 მიზეზი და მათ შორის ერთ-ერთი, როგორც მე მოგახსენეთ, არის საარსებო არეალების, ანუ ეგ ჩვენ როგორც კონსერვაციონისტები ვეძახით, ჰაბიტატების დეგრადაცია, ანუ საცხოვრისის დეგრადაცია, სადაც ველური სახეობები ბინადრობენ. არის ასე დაახლოებით 10 წლის წინ ბიომრავალფეროვნების დაცვის კონვენციის ფორმატში მიღებული იქნა IT-ის მიზნების ეძახიან და მათ შორის ერთ-ერთი გლობალური ამოცანა არის, რომ დაახლოებით ხმელეთის 17% მოექცეს გარკვეული მართვის ქვეშ აღმოჩნდეს, რათა რაღაცნაირად გაჩნდეს ის სივრცე, სადაც ბიომრავალფეროვნება, ასე ვთქვათ, გაჩნდება შესაძლებლობა, რომ შევინარჩუნოთ ბიომრავალფეროვნება. ხო არ არის შემთხვევით ავსტრალიაზე საუბარი მათ შორის გლობალურ მასშტაბში? გლობალურ, ყველა მთელ მსოფლიოზე ასე. ყველა გლობალურად, ანუ მთელი ტერიტორია, ხმელეთის მთელი ტერიტორიის 17% მეტნაკლებად მინიმუმ უნდა მოექცეს რაღაც კონტროლის ქვეშ, რაღაც დაცვის რეჟიმის ქვეშ, რათა გადარჩეს აი ბიომრავალფეროვნება. დაცული ტერიტორიები ამ მხრივ ძალიან დიდ როლს ასრულებენ. სამწუხაროდ საქართველოში დაცული ტერიტორიები ეხლა დიდი შრომის ხარჯზე ალბათ ბატონი თომა ჩემზე კარგად იტყვის, მე 10%-მდე ავდივართ, ხო დაახლოებით. ეს ძალიან დაბალი მაჩვენებელია სინამდვილეში, იმიტომ რომ ისეთ ქვეყნები როგორც არის მაგალითად სლოვენია, ხორვატია, რომელიც ტურიზმზე ორიენტირებული ქვეყნებია ევროპაში, ისინი მათი ფართობი, ზოგ შემთხვევაში 35-37%-მდეც კი ადის დაცული ტერიტორიების და საქართველოს ბოლო ადგილზე ვიყავით ჯერ კიდევ აი ამ რეფორმებამდე. მოკლედ ევროპის კონცეფცია იმაში მდგომარეობდა, რომ დაცული ტერიტორიებით ყველაფრის დაცვა სამწუხაროდ ვერ ხერხდება იმის გამო, რომ ადამიანებს კაცობრიობა სჭირდება მეტი და მეტი სივრცე. ამიტომ შემოვიდა ეს ახალი ეკოლოგიური ქსელების კონცეფცია. პრინციპში ძალიან ახლოს არის დაცულ ტერიტორიებთან, ოღონდ განსხვავება ის არის, რომ მკაცრი დაცვის რეჟიმები არ შემოდის რაღაც გარკვეულ ტერიტორიებს. ამისთვის
ევროკავშირის მასშტაბით არსებობს გარკვეული რეგულაციები, ეს არის ეგრეთ წოდებული ჰაბიტატის დირექტივა და ფრინველების დირექტივა, რომელიც ყველა წევრ ქვეყანას ავალდებულებს, რომ შექმნან ეკოლოგიური ქსელი ნატურა 2000 ქსელს ეძახიან ევროკავშირის ტერიტორიაზე. ხოლო აღმოსავლეთ ევროპის ტერიტორიაზე, მათ შორის საქართველოში, კავკასიაშიც, აზერბაიჯანი, სომხეთი, ყოფილი საბჭოთა ქვეყნებიდან ბელორუსი, უკრაინა, მოლდოვა, რუსეთი, ასე ვთქვათ, არ არის მთლიანად წევრი ამ კონვენციის, მაგრამ მაინც ვალდებულებები თავის თავზე აქვს აღებული. აი ამ ქვეყნებში ხდება ზურმუხტის ქსელის ჩამოყალიბება. ეს არის მაღალი კონსერვაციული ღირებულების მქონე ტერიტორიები, მაღალი დაცვის ქვეშ. არა. აი ამაშია ზუსტად განსხვავება. მაღალი დაცვის ქვეშ არის დაცული ტერიტორიები. იქ არის რეინჯერი, იქ არის ადმინისტრაცია, დიახ, იქ არის სახელმწიფო სტრუქტურა, რომელიც მკაცრად იცავს იმ ტერიტორიას და არ იქ დაცულ ტერიტორიებზე საქმიანობა შეზღუდულია. არის ნაკრძალი მაგალითად, ჩვენ სხვადასხვა კატეგორიის დაცული ტერიტორიები გვაქვს. აი ნაკრძალში მაგალითად არ შეიძლება სამეცნიერო მუშაობაც კი შეზღუდული ადამიანის შესვლა. აი ეროვნულ პარკში იქ შესაძლებელია რაღაც ტრადიციული ტიპის საქმიანობის განხორციელება და ასე შემდეგ, მაგრამ ეკოლოგიური ქსელები ეს არის ტერიტორიები, სადაც ადამიანები ჩვეულებრივად ცხოვრობენ. მე ხშირად მომყავს ხოლმე ეს მაგალითი, ქალაქი მადრიდი 30% ამ ქალაქის არის ნატურა 2000-ის ქსელი. უბრალოდ ამ ეკოლოგიურ ქსელში ძირითადი არის ერთი რომელიმე სახეობა, ერთი რომელიმე ჰაბიტატი და ყველანაირი საქმიანობა ნებართვია გარდა იმისა, რომ ერთ კონკრეტულ ან შეიძლება რამდენიმე კონკრეტულ სახეობას ან ჰაბიტატს შეუქმნათ პრობლემა. აი ეს არის პრინციპული განსხვავება, ეს არის შედარებით მოქნილი მექანიზმი, უფრო რბილი მექანიზმი, რომელიც იძლევა საფრთხის პირას ყოფი სახეობების და მათი ჰაბიტატების დაცვას. პრინციპული განსხვავება აქ ის არის, რომ კონვენცია ეძახის, რომ მოდი დავიცავთ ის ადგილი, ის საცხოვრისი, სადაც ბინადრობს ეს სახეობა. და მერე თუ იმას დავიცავთ, ცხადია ეს სახეობაც მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, გადარჩება. აი ეს არის იდეა ზურმუხტის ქსელისა საქართველოს. ხო, აი საქართველოს როგორ საქართველოს ევროკავშირის შორის ასოცირების ხელშეკრულების ფორმატშიც არის ეს ვალდებულება ჩადებული, გარდა იმისა, რომ ბერნის ევროპის ველური სახეობების და ბუნებრივი ჰაბიტატების დაცვის კონვენცია არსებობს, რომელსაც ხელი აქვს მოწერილი საქართველოს 2009 წლიდან არის საქართველოს ამ კონვენციის წევრია. გარდა ამის ასოცირების ხელშეკრულებაც ავალდებულებს საქართველოს, რომ შექმნას და ჩამოაყალიბოს ესეთი ქსელი. დღეს უკვე 39 საიტი გვაქვს დამტკიცებული. დიდი მადლობა ქალბატონ ნონას მინდა საჯაროდ უთხრა, რომ რო არა მისი ძალისხმევა და ბატონი კარლო ამირგულაშვილის სხვა კოლეგების გარემოსდაცვის სამინისტროს, გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს უმალ წვედა სოფლის მეურნეობა, რომ არა მათი ძალიან დიდი ძალისხმევა ეს ვალდებულება ასე მარტივად არ შესრულდებოდა, მაგრამ ეს მართლა ძალიან კარგი წინ გადადგმული ნაბიჯია. ანუ რაც თავალე ხერი მოვაწერეთ. მარტო ხელი კი არა, 29 საიტია, ხო? 29 ცით როგორც ბატონმა კახამ აღნიშნა, კონვენციის შესაბამისად ქვეყანას აქვს ვალდებულება გარკვეული სახეობებისა და ჰაბიტატების დაცვისა და ამ დაცვას აკეთებს გარკვეული ტერიტორიების, ჩვენ ზურმუხტის საიტებს ვეძახით ამ ტერიტორიებს, ანუ ზურმუხტის ტერიტორია შექმნით. ანუ რაღაცა ტერიტორიას იქმნება, სადაც რაღაცა სახეობებია გავრცელებული, რომელიც დაცვას საჭიროებენ, ასევე რაღაცა ჰაბიტატი, რაღაც ტერიტორია, სადაც ესათვის სახეობა არის გავრცელებული საცხოვრისი მისი. და შესაბამისად კონვენციის მოთხოვნის თანახმად სამად რანჟირდება ეს, ანუ ჯერ არის შეთავაზებული საიტები, მერე არის კანდიდატის საიტები და ბოლოს ხდება დამტკიცება. ანუ თავიდან ხდება კვლევა, არჩევა და ნაკრესის ბატონი კახა საიდანაც არის, რომელი ორგანიზაციიდან ნაკრესი ძალიან დიდი ძალისხმევით გაკეთდა ეს უდიდესი სამუშაო და ეხაც გრძელდება და ვიტყვი რასაც აკეთებთ. ანუ შეირჩა ტერიტორიები, შემდგომ უკვე როდესაც გადავწყვიტეთ, რომ რაღაც ტერიტორია უკვე არის კანდიდატი, რომ დამტკიცდეს საბოლოოდ როგორც ზურმუხტის საიტი. კანდიდატები და დამტკიცებული საიტი საბოლოოდ უკვე დამტკიცებული. დღესდღეობით აი იანვრის მდგომარეობით უკვე 39 ტერიტორია ზურმუხტის დამტკიცებულია. 7 გვაქვს ასევე ტერიტორია
კანდიდატი და 12 შეთავაზება თუ პირიქით. და არ ჩერდება ეს მუშაობა, გარდა იმისა, რომ აი ეს ყველა ტერიტორია უნდა დავამტკიცოთ, ახალი ტერიტორიების შერჩევაც უნდა მოვახდინოთ კიდე და რაც თავარია, ნაკრესი მუშაობს ახლა ერთი იმაზე, რომ ეს ტერიტორია ამ ტერიტორიებს უნდა ქონდეს მართვის გეგმები, მენეჯმენტის გეგმები. ანუ როგორ იმართება ეს ტერიტორია. ბევრი ტერიტორია ემთხვევა ეროვნულ დაცულ ტერიტორიას და იქ დაუშვათ შეიძლება ეროვნულ დაცულ ტერიტორიას უმეტესობას აქვს მართვის გეგმა, ხო სწორია? და იქ ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ დაცულ ტერიტორიებზე, მინდა ცოტა ხანი შემოვიტოვო მერე დრო. ბატონო და მოკეთ ასე ხდება და სახელმძღვანელოსაც გამოუშვებს ნაკრესი. ალბათ ერთ-ერთი სახელმძღვანელო იქნება ასევე ყველა ადამიანისთვის და ალბათ სკოლებში გაძლიერება ზოგადად ბიომრავალფეროვნების შესწავლის. ვფიქრობ, რომ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ადამიანებმა ძალიან მცირე ასაკიდან დაიწყონ ზრუნვა, დაიწყონ ფიქრი და მიხვდნენ საერთოდ რას ნიშნავს გარემო, რომელშიც ისინი ცხოვრობენ და ვისთან და რასთან ერთად თანაცხოვრობენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. გამოწვევა მე თვითონაც მინდოდა, იმიტომ რომ მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უწყვეტი განათლება იყოს თუ რას ნიშნავს ბიომრავალფეროვნება, რა უნდა დავითვალოთ, რატო უნდა დავითვალოთ და ასე და საერთოდ რას წარმოადგენს ბიომრავალფეროვნება, იმიტომ რომ მე მგონი ბავშვობის ასაკიდან რასაც აღიქვამ და რასაც შეითვისებ ეს მთელი ცხოვრება მერე თუ შეიძლება ზურმუხტის ქსელთან დაკავშირებით 1-2 სიტყვა პატარა მინდა ჩავერთო. ნამდვილად ესე იგი ეს ქსელი უზარმაზარ როლს ითამაშებს ბიომრავალფეროვნების კონსერვაციის კონსერვაციასთან ეგეც მნიშვნელოვანია. როგორ? ეკოდერებნები. დიახ და ეკოდერებნები. ჩვენ საქართველოს მწვანეთა მოძრაობას ჰქონდა პროექტი 2 წელი მიდიოდა სამეგრელოს რეგიონში და ესე იგი გაოცებულები ვართ სამეგრელოს მაღალმთიანეთში, სადაც არ არის ჯერ კიდევ დაცული ტერიტორია შექმნილი, არის ძალიან ბევრი ენდემური სახეობები და იშვიათი სახეობები, რომლებიც არიან რელიქტური უძველესი სახეობები და რომლებიც გადაურჩნენ გამყინვარებას და მესამეული, ასე ვთქვათ, და ადამიანის ზემოქმედებასაც ჯერ კიდევ არიან შენარჩუნებული და გამყინვარება და ერთად მოიხსენიება და აი ნამდვილად იქ არის ტერიტორიები, რომელიც აუცილებლად უნდა დაფაროს ზურმუხტის საიტმა ესეთი ტერიტორიები. დაცულმა ტერიტორიებმა უნდა დაფაროს აუცილებლად უნდა შეიქმნას ეროვნული პარკი. აი კონკრეტულად დაცული ტერიტორიების სხვადასხვა კატეგორიაც უნდა შეიქმნას, მაგრამ ეროვნული პარკი, იმიტომ რომ იქ არის ესე ადგილობრივი მოსახლეობა, ამ ტერიტორიებს იყენებს ტრადიციული მეურნეობებისთვის. მესაქონლეობა არის განვითარებული და ეროვნული პარკი იძლევა იმის საშუალებას, რომ მათ მდგრადად განახორციელონ თავიანთი ტრადიციული საქმიანობები ამ რეგიონში. რამდენად არის შანსი ეროვნული პარკის შექმნის, აი რაც გალბატონმა მარინა თქვა, ახლა რამდენად შეიძლება რომ ეს მოხდეს? ან წინაპირობა კვლევები რაც არის ჩატარებული, დღემდე ყველანაირი შესაძლებლობა აქვს ამ ტერიტორიებს, რომ დაცულ ტერიტორიებად შეიქმნას და ჩამოყალიბდეს. დაცულ ტერიტორიების, ესე ვთქვათ, გეგმარებითი რეგიონები იყო ჯერ კიდევ ბატონი მუზარი დამეთანხმება ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდის მიერ WWF-ის მიერ შექმნილი 90-იან წლებში და აი ამ გეგმარებითი რეგიონები, თუნდაც აღმოსავლეთ ცენტრალურ კავკასიონზე, რაც არის დაცული ტერიტორიები, თუშეთი, ლაგოდეხი, იგივე ვაშლოვანის დაცული ტერიტორიების გაფართოება, ბორჯომხარაგაული, კოლხეთის ეროვნული პარკი, ჯავახეთის ზეგანზე დაცული ტერიტორიების, აი ამ გეგმარებითი, ესე ვთქვათ, დოკუმენტი საფუძველზე ხდებოდა და ხდება ეტაპობრივად დაცული ტერიტორიების დაარსება. 90-იან წლების დასაწყისში დაცული ტერიტორიების ფართობი ძალიან მცირე იყო, 2.5 იყო, მხოლოდ მოიცადა სახელმწიფო ნაკრძალებს და სწორედ აი ამ პერიოდიდან 96 წლიდან დაიწყო ამ მიმართულებით ძალიან ესე ვთქვათ აქტიური მოძრაობა, რასაც დაცული ტერიტორიების სისტემის ჩამოყალიბება და შემდგომ უკვე ქსელის ესე ვთქვათ შექმნას უნდა ემსახურებოდეს და დღეს უკვე 10%-მდე ვართ ასული. და სწორედ აი ამ გეგმარებითი რეგიონების ესე ვთქვათ ეტაპობრივი დაარსების შედეგად მივაღწიეთ აი ამ დღევანდელ მოცემულობას, რაც არის 10%. რა თქმა უნდა, ასევე დაგეგმილი არის გეგმარებით რეგიონში არის ეგრისის ქედი და მთლიანი სამეგრელოს მთიანი ნაწილი და ასევე ზემო სვანეთი და ლეჩხუმის ნაწილი.
რომ აღარაფერი თქვა უახლოეს მომავალში რაც არის დაგეგმილი იგივე რაჭის დაცული ტერიტორიების დაარსება, ასევე თუშეთის დაცული ტერიტორიების დაარსება, ჯავახეთის ზეგანზე ჯავახეთის დაცული ტერიტორიების გაფართოება, იგივე რიონის, მდინარე რიონის აღკვეთილის შექმნა, რომელიც საქართველოში შავი ზღვის აუზში 2 დინარი არის და მათ შორის ერთ-ერთი არის რიონი, სადაც ზუთხი ახდენს გამრავლებას და ტოფობას და გლობალურად სულ 6 ეგეთი წერტილია, მოდი ესეც აღნიშნოთ. რამდენად მნიშვნელოვანია ეს ჩემი ბოლო შეკითხვაა გლობალურად, აი ამ ბიომრავალფეროვნების ჯაშში საქართველოს რა რუკაზე რა ადგილზე რა ადგილზე. ოღონდ ეს ცოტა მოგვიანებით დავსვამ შეკითხვას. სხვა შორის ჩვენთან სტუდიაში ახლა არის ახალგაზრდა ქალბატონი, რომელიც არის ერთ-ერთი პირველი ქალი რეინჯერი, თუ შეიძლება ითქვას, რომელიც სწორედ დაცულ ტერიტორიებზე იცავს ჩვენს ბიომრავალფეროვნებას. სალომე, რა მდგომარეობაა თქვენთვის როგორია პირობები, როგორ მუშაობთ, რა გიშლით ხელს, რა გეხმარებათ და რა სირთულეებს აწყდებით ხოლმე ძირითადად აი ამ თქვენი საქმიანობის განხორციელების დროს? მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა თქვა გადაცემის დასაწყისში. ცოტა ხმამბა ახლა სალომე? გადაცემის დასაწყისში იყო საუბარი ირემზე, კეთილშობილი ირემზე, რომელიც მრავალი წლის განმავლობაში გვეგონა რომ თუშეთში აღარ არსებობდა, უკვე გადაშენებული იყო ეს სახეობა, მაგრამ ბოლო რამდენიმე წელია უკვე ვაფიქსირებთ საკმაოდ ხშირად, ანუ ძალიან სასიხარიულოა ეს მომენტი, რომ ყავს უკვე კეთილშობილი ირემი თუშეთშიც. ხოლო ანუ რაც შეეხება მეორე თქვენს კითხვას, ეს თუშეთის ერთ-ერთი სხვათა შორის მე მინდა გითხრათ რომ თუშეთი, აი როდესაც მე ვიყავი თუშეთში, მიმაჩნია რომ სოფლიოში და არ მაქვს ცოტა ქვეყანა თითქოს ნანახი, ეს არის ადგილი, სადაც შეგიძლია ღმერთს პირდაპირ ელაპარაკო, იმიტომ რომ ხელის მისაწვდენ მანძილზეა ზუსტად. ეს არის სრულიად ფანტასტიკური ადგილი და მე მაგალითად თუშეთს ზოგადად კლიანად დაცულ ტერიტორიად წარმოვიდგენდი, ნამდვილად, იმიტომ რომ მსგავსი სილამაზის კლიანად დაცული ტერიტორია. კი ბატონო, ძალიან გამიხარდა, რაც აი ბიომრავალფეროვნება, აი მრავალფეროვნებაზე თუ ვისაუბრებთ, ნამდვილად შეიძლება პირდაპირ და ყოველგვარი გადატანითი მნიშვნელობით ვიგულისხმოთ თუშეთში, იმიტომ რომ ადამიანი ვისაც ვსტუმრობდით, 16 სხვადასხვა ტიპის ბალახი ქონდა ეზოში და ნებისმიერი პრობლემის დროს მაგალითად აღკივდა კვილი, კი ბატონო, მოგიწყვიტავდა, დაგალევინებდა ჩაის, მოგარჩენდა, წნევა აგიწევდა, იმ წუთასვე ცოტა გინდოდა რომ ხასიათზე მოსულიყავი, აი სრულიად გაუცემელი აი ეკოსისტემური სერვისის ერთ-ერთი აბსოლუტურად და სხვათა შორის ეს ბიზნესის კუთხითაც მე რომ ვიყო მაგალითად ფარმაცევტული ბიზნესის სათავეში, ასე ვთქვათ. არიან. სიამოვნებით გამოვიყენებდი ამ რესურსს, იმიტომ რომ ეს მართლაც ამოუწურავი რესურსია. მე ვიცი სალომე არასწორად იყენებენ. გასაგებია. ნუ ესეც ხო პრობლემაა. მე მაგალითად აი თუშეთში ახლა თქვენ ხართ გოგონა, ახალგაზრდა გოგონა რეინჯერი. არ ვიცი ახლა მე არ მინდა საერთოდ არ მიყვარს ხელფასებზე საუბარი, თუმცა ვიცი რომ ანაზღაურება თქვენი არ იყო ისეთი, როგორიც შეიძლება ამხელა რისკის მქონე, ვთქვათ, პროფესიას ახდეს. ვიცი რომ მოგემატათ შემდეგ ვიცი აი ამ წუთას თქვენ ხართ კმაყოფილი თქვენი პირობებით და კიდევ იგეგმება რომ გაიზარდოს იგეგმება აი ჩვენ გადაცემა შეგვიძლია დოკუმენტად შევიდახოთ რომ იგეგმება თქვენი ხელფასების მომატება კი რა ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და ცოტანი ხართ აი რა გაკლიათ რა გჭირდებათ რომ უფრო უკეთესად შეასრულოთ თქვენი სამუშაო ანუ თუშეთის დაცული ტერიტორიები არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი დაცული ტერიტორია საქართველოში ამჟამად განვიცით რეინჯერების სიმცირეს იმიტომ რომ ეს არსებული რეინჯერები ანუ ვართ 19 რეინჯერი ძალიან ცოტა თუშეთისთვის იმიტომ რომ ძალიან დიდი ტერიტორია მოკლე პირობებს რაც შეეხება ანუ რელიეფი გვიშლის ხელს უფრო ეს მთიანი რელიეფი გადაადგილებაზე კი რა თქმა უნდა ყველაფერზე ჩვენ ვართ პასუხისმგებელი არა მარტო ფლორა ფაუნა არამედ ტურისტების მოძრაობა ძალიან ბევრია ტურისტი სხვათა შორის და იმატებს ყოველწლიურად რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია კი რა თქმა უნდა იმატებს ხო შეიძლება თუმცა იმ გზასაც თავისი ხიბლი აქვს და ძალიან მიყვარს ის გზა სხვა არა ის გზა უნდა გაკეთდეს ოღონდ უსაფრთხო უნდა იყოს საოცარი გზა
კიდევ პრობლემა არის ხანძრები, რომლებიც ამ ბოლო წლებში, ბოლო ზაფხულების განმავლობაში გვიქმნის პრობლემას, საკმაოდ გახშირდა ხანძრები. ბრაკონიერების თემას რაც შეეხება, მინიმუმამდეა დაყვანილი. ის ხარჯზეა მინიმუმამდე დაყვანილი. თქვენი მამაცობის ხარჯზე მარტო თუ? კი, ანუ ესეც არის და არა მარტო. ეს ასეთი მოწყვლადი ადგილები, სადაც ხდებოდა ნადირობა, ბრაკონიერობა, უკვე აღჭურვილია ფოტოხაფანგებით, რაც აფრთხობს, რა თქმა უნდა, ბრაკონიერებს, ამიტომ თითქმის აღარ ხდება ნადირობა. რა თქმა უნდა, ეს აშინებს ნადირფრინველი მომრავლებული. და კიდევ მოკლე სეზონი, რაც უწყობს ხელს ამ ბიომრავალფეროვნების შენარჩუნებას. სულ 3-4 თვეა გახსნილი თუშეთის ტერიტორია. ანუ ეს 8 თვე სრულიად ის არის. არა, სრულიად ნამდვილად ყველა გადაცემაში სიამოვნებით გავაკეთებდი ერთი და იმავეს. მოუწოდებდი ყველას რომ წავიდნენ თუშეთში და ნახონ ეს სრულიად ფანტასტიკური. მე დარწმუნებული ვარ რომ გაითვალისწინებენ თქვენს სურვილებს და შეხედულებებს, იმიტომ რომ ნამდვილად დაცულ ტერიტორიებს გარდა იმ ადგილებისა, სადაც ვერავინ ვერავა, აუცილებლად ჭირდება ეს რესურსი, რომელიც ამას ყველაფერს დაიცავს. ბატონ ნუგზარ, აი ეს დაცული ტერიტორიები რამდენად არის ერთმანეთთან დაკავშირებული და როგორ არის ეს ყველაფერი ერთიან რაღაც ქსელში როგორ მოიაზრება? ზუსტად ეს არის ახლა ახალი ნიშნულოვანი მიზანი. მათი დაკავშირება არ არის დაკავშირებული. ესა ჩვენ გვაქვს აი ესეთი კუნძულოვანი სისტემა დაცული ტერიტორიების. იქ არის თუშეთის კუნძული, ფშავ-ხევსურეთის კუნძული, მერე იქით კინტრიშის კუნძული. თუშეთი და ფშავ-ხევსურეთი უფრო ახლოს არის ხო? უფრო ახლოს არის. იქ ბორჯომხარაგაულის კუნძული, ეს კუნძულოვანი სისტემა. და აი ეს არის ახალი მიდგომა ახლა და ეს არის საერთოდ მომავალი, მე მგონია, ბუნების კონსერვაციის, რომ ნელ-ნელა ავიდეს დაცვა ლანდშაფტის დონეზე. და არა მხოლოდ ტრადიციული დაცული ტერიტორიებით, აი ესეთი ტრადიციული დაცული ტერიტორიებით, არამედ ხალხთან ერთად ახლებური მართვით მიწების, აი ამ დაცული ტერიტორიების შორის, ზუსტად აი ამ დერეფნების შესაქმნელად, მაგრამ რადგან და დერეფანი ახლა ჩვეულებრივი ადამიანი იკითხოს, აი მაგალითად იმისთვის რომ ეს ირემი არ იყოს იზოლირებული ბორჯომში და წავიდეს თქვა დასავლეთით და გადავის ადიგეში და მივიდეს აჭარაში და აი ახლა რო არის ციხესავით ჩაკეტილი იქ ხო და ეს ბიოლოგიურადაც არ არის სიცოცხლეწუნარიანი იქნება უფრო დაცილება. ხო, ეს მარტივი მაგალითი. და ხალხთან ერთად, ესე იგი, ეს არის ერთ-ერთი დიდი პროექტი არის გერმანიის მთავრობის დაფინანსებული ეგეთი საკონსერვაციო კონტრაქტები ადგილობრივ თემებთან იდება, რომ ისინი რაღაცა ვალდებულებას იღებენ თავის თავზე, რომ აი ესე მართლის მიწა რომ შესაძლებელი გახდეს მიმოსვლა მსხვილი განსაკუთრებით აი ამ ძუძუმწოვრების და ასე შემდეგ. და მეორე მხრივ ისინი იღებენ ამისათვის კომპენსაციას. ფაქტობრივად კომპენსაცია, რომელიც ეს ნაღდი ფულია და მათ შეუძლიათ თავისი შეხედულებისამებრ გამოიყენონ და უკვე ესე იგი კონტრაქტირებულია სხვათა შორის მინისტრი იყო მაგ პირველ და სხვა პირები ადიგენის რაიონში უკვე რა სადღაც 600,000 თუ 700,000 ევროს ისინი კონტრაქტებია უკვე ანუ ჩვენ გზაზე ვართ ამ დერეფნების შექმნის გზაზე ვართ აუცილებლად, მაგრამ რისი თქმა მინდოდა კიდე ერთის რომ ეხლა ეს ცოტა ოპტიმისტური ისინიც რომ შემოვიტანოთ, იმიტომ რომ ყველაფერი ცუდად ეგრე არ არის, რომ ყველაფერი ცუდად არ არის. ჩვენზე 200 დღეში ბევრი ქვეყანა. არა, რადგან სტუდიაში ვხედავთ ჯერ ესე ყველაფერი ცუდად არ არის. არა, ჩვენზე 200, მაგრამ აი მაგალითად იგივე მოსახლეობა, 3 მილიონი მოსახლეა, 3,700,000 საქართველოს მოსახლეობა. ამისთანა ბუნებრივი მრავალფეროვანი თქვენ ახსენეთ, ეს იშვიათობაა, რომ ასეთი მცირე მონაკვეთზე ასეთი ბუნებრივი პირობებია. კლიმატურად კომფორტულია და სხვადასხვა ზონებია, ხო? ამისთანა ქვეყნის მდგრადი განვითარების მოდელის შექმნა შეიძლება ამ ქვეყნის საფუძველზე. მოდელი, სოფლიო მოდელი შეიძლება შექმნა, აი საქართველოს მდგრადი განვითარების მოდელი შეიძლება შექმნას. არ არის ეს გადაუჭრელი ამოცანა. ანუ პირიქით ჩვენ მივცეთ უკეთესი მაგალითი. არა, ხო არის ამ სხვადასხვა ნაბიჯები ამ მიმართულებაც არის გადადგმული და ჩინეთი არა ვარ ჩვენ რო მილიარდი მოსახლე ყავდეს და ის არა ვარ და ეს რაღაც განსაკუთრებული ისინი გქონდეს მოსავლელი. ეს არ არის ისეთი ძნელი გასაკეთებელი, როგორც ჩვენ გვეჩვენება ხანდახან. და ამიტომ აი ეს აი ამ გზით უნდა ისე უნდა უყუროთ ამას და მე უბრალოდ საჭირო ერთიანი სტრატეგიებია საჭირო.
ერთი არის სტრატეგიები და ხედვა, სტრატეგია და შემდეგ მოქმედებათა გეგმა და იმის შესრულება. სხვა შორის ბატონო გზა მე 6 წელია ეს გადაცემა მიმყავს და ყველაზე დიდი პრობლემა ყველგან და ყველა გადაცემაში და ყველა თემაზე სტრატეგია და ხედვა არის პრობლემატური. აი სწორედ ეს ხედვა რომელიც თავის დროზე შეიმუშავდა 90-იან წლებში ბატონო გზას ახსოვს მწვანეთა მოძრაობის ოფისებში იმართებოდა ესა, როცა პირველად ბატონი გენშერი ჩამოვიდა და ვიმკიცებდა სქემას, სად უნდა გაკეთებულიყო დაცული ტერიტორიები. რეალურად ამან განაპირობა, რომ პირველი ეროვნული პარკები ჩამოყალიბდა საქართველოში. რეალურად. შედეგად ეხლა უფრო მეტი და მეტი უნდა იყოს და უფრო მეტი უნდა განვითარდეს ცხადია, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი საშუალება. უბრალოდ ბატონო გზა დაგვასწრეს. ახალი ზელანდიამ განვითარებაზე გადავიდა ჩვენჯერ არა. კოსტა-რიკას გადავიდა. ყველაზე საინტერესო მაგალითები, ანუ ეკონომიკური ზრდა ქვეყნებს რა. რეალურად ზრდა აქ და ნუ ახლა ჩვენ კონტინენტზე თუ ვიქნებით პირველები არ იქნება. მე მაინც იმედი მაქვს, რომ ყველაფერი მაინც იქნება უფრო კარგად ვიდეთ თუ ერთ-ერთი ოპტიმისტური მაგალითები ახლა ბატონო ნუგზარმა მოიტანა, მეც აუცილებლად მინდა ახლა ოპტიმისტური მაგალითი შემოვიტანო ჩვენთან სტუდიაში. ნათია, არაჩვეულებრივი ადამიანი, ნათია ჯავახიშვილი, რომელმაც ბექობის არწივის გადარჩენისთვის იზრუნა და რამდენად მნიშვნელოვანი იყო ნათია აი იმ მონაცემებში, რომელიც მე წავიკითხე, როდესაც მსოფლიოს 60% თქვათ ცხოველების არის განადგურებული და ესეთი მძიმე მდგომარეობა ერგვლი. ერთი ბექობის არწივის გადარჩენა, აი რამდენად იყო ეს მნიშვნელოვანი და რას ემსახურებოდა და თქვენთვის რას ნიშნავდა ეს? მე ჩემთვის ძალიან ისეთი პირადი საკითხი გახდა, იმიტომ რომ ამით დაიწყო ჩემი კარიერა კონსერვაციაში, მე მგონი. პირდაპირ უნივერსიტეტის მერე ბექობის არწივზე გადავერთე. მაქედან გამომდინარე, ალბათ სულ ჩემი სავიზიტო ბარათი იქნება რაღაც პერიოდი. ზოგი უკვე ბექობის არწივს მეძახის ხოლმე ეს ზედმეტსახელად. ძალიან კარგი სახელია ნათია, ესეთებიც მსმენია. ბექობის არწივი ერთ-ერთი მტაცების მტაცებელი შთამბეჭდავი ფრინველია, რომელიც საქართველოში არის გავრცელებული. თავის დროზე უფრო დიდი რიცხოვნობით იყო გავრცელებული და დღესდღეობით არის შემცირებული. თუმცა არ არის მარტო ჩვენთან შემცირებული. შემცირებულია იმ ქვეყნებში, სადაც ის ბუდობდა, მაგალითად უნგრეთი, ბულგარეთი. მაგრამ ისიც აღსანიშნავია, რომ ეს სახეობა პასუხობს ცვლილებებს. აი უნგრეთში ესეთი აქტიური კონსერვაციული ღონისძიებების შედეგად ასევე ბულგარეთში საკმაოდ სწრაფად მოხდა პოპულაციის გაზრდა. თავიდან ჩვენ როცა პროექტი დავიწყეთ, ანუ როცა ბექობის არწივზე შევისწავლეთ დეტალური შესწავლა. ნათია, სანამ გავაგზავნებ ერთი წამინა ჩაგისვა ერთი პატარა შეკითხვა. აი ერთი კონკრეტული ვთქვათ ინდივიდის გადარჩენას თუ გავითვალისწინებთ აი ამ ძალიან დიდ სურათს. აი ამ ხელა მნიშვნელობა შეიძლება კონდეს აი ჯაჭვის პრინციპით მივდივარ ახლა ზუსტად. ანუ ბექობის არწივი არა, თქვა სხვა იყოს, მნიშვნელობა არა აქვს. აი კონკრეტული ერთი ჯიშის ან ინდივიდის გადარჩენა, აი სახეობის ასე. სახეობას ვიმეორებ. სახეობა კი ბატონო. რა თქმა უნდა, აი ეხლა ბექობის არწივზე ესეთი კონკრეტული ფილმი და ის არ არის გაკეთებული, მაგრამ მე შეიძლება გქონდეთ საშუალება რომ გავუშვათ იელოუსტოუნში მომხდარი ცვლილებების აი ჯაჭვი, რომელიც ერთი მგელის დაბრუნებამ გამოიწვია, რომ აღდგა მთელი ჰაბიტატი, რა ვიცი, დაბრუნდა მდინარეები დაბრუნდნენ კალაპოტი შეიცვალეს და ასე შემდეგ. საინტერესო არის ამ ყველაფერზე დაკვირვება. ბექობის არწივი თვითონ მტაცებელი ფრინველი არის არწივი, წარმოადგენს ჯაჭვში სულ ბოლო იმას, ანუ ზედა ტიპის მტაცებელი არის, რომელიც აკონტროლებს მთელ ქვედა ჯაჭვს. შეიძლება რა თქმა უნდა ერთი კონკრეტული სახეობის გადაშენებამ ჩვენ ისეთი დიდი ცვლილება არ მოხდეს, რომ აი მთელი საქართველო მიგრძნოს, მაგრამ ან ნებისმიერმა სხვაერმა, მაგრამ ეს ყველაფერი, როცა რაღაც საფრთხე არსებობს და როცა რაღაც ხდება, მარტო ბექობის არწივი არა, იქ გადავშერდება მცირე მყივანა არწივით და სხვა არწივებით, რომლებიც იმ გარკვეულწილად იზიარებენ ერთნაირ საბინადრო გარემოს. ანუ ეს არ მოხდება მარტო ერთ სახეობაზე, რა რთულია რაღაცა აისახოს ერთ სახეობას, როცა ერთ სახეობას, ერთ კონკრეტულ ჯაჭვს ერთ რგოლს ექმნება პრობლემა, აუცილებლად ის გადადის და ეს სახეობები არიან ჩართულები. ვიცი რომ ეხლა ეს ცოტა აბსტრაქტული არის ხოლმე და რთული, რა თქმა უნდა, ამისთვის ჩვენ სწავლობთ ბიოლოგიას, ეკოლოგიას, სხვა მეცნიერებს, რომ ეს ყველაფერი დავინახოთ. რთული არის ხოლმე ამ ყველაფრის ახსნა ესე.
გადასარევად ახსენით და სრულიად გასაგები იყო ჩემთვის. დარწმუნებულია ყველასთვის ვინც უყურებს ახლა. ძალიან ბევრი ადამიანი არის, რომელსაც სოფლიოში აინტერესებს არწივების ზოგადად სახეობები, განსაკუთრებით ბექობის არწივი და ძალიან ბევრი ადამიანი მოდის რომ ნახოს და ეს გარკვეული სიკეთე მოაქვს ამას. ტურიზმის განვითარების კუთხით და თვითონ სოფლად ცხოვრები ადამიანები ვინც არიან ჩართული ამ სფეროში. თომა, თქვენ წარმოგიდგენიათ პატარა ბავშვი სკოლის მეხსე მჯდომი ადამიანი, რომელიც ნახავს ბექობის არწივს. როგორ შეიძლება არ დაინტერესდეს, ეს ხო სრულიად გამორიცხულია. მე სწორედ ამას ვამბობ, ერთია როცა თქვა ტურისტული მიმართულების განვითარებაზე ვფიქრობთ და ძალიან მისასალმებელია. თუმცა, აი როცა აღზრდის თემაზე ვლაპარაკობთ და აი ინფორმაციის გადაცემის თემაზე, ამ შემთხვევაში სკოლის ბავშვები, რომლებიც არა მხოლოდ წიგნებში ისწავლიან და ნახავენ, არამედ თავად ივლიან მშობლების მასწავლებლების თანდასწრებით და აი ამ ყველაფერს, აი ამ პროცესში ჩაერთვებიან, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ სწავლის პროცესი. ეს არის აი მონაწილეობა სწორედ ამ ბიომრავალფეროვნების განვითარებაში, მასზე ზრუნვაში და ასე შემდეგ, იმიტომ რომ თითოეული ადამიანის მნიშვნელობაც თუ ერთმა მგელმა გარემო შეცვალა, წარმოგიდგენიათ ერთმა კლასმარა შეიძლება. ყველა ვინც ადგილობრივი მოსახლე არის სულ მინიმუმ გეოგრაფიულად ვინც არიან დაკავშირებული, ისინი გამუდმებით ველზეც მიყვავს და გამუდმებით გვაქვს შეხვედრები ახლა ამ შემთხვევაში დედოფლის წყაროში. მაგრამ აი ერთ მარტივ მაგალითს დავამატებ ფრინველებზე, მაგალითად საქართველო არის ერთ-ერთი ევროპის კონტინენტზე ყველაზე ასე თქვი მრავალფეროვანი ადგილი ფრინველების თვალსაზრისით. 408 სახეობა დაახლოებით 408 სახეობას თვლით საქართველოში, რომელიც ნახევარი ბუდობს, ნახევარი ხვდება წლის განმავლობაში, ან მიგრირებს. წარმოადგენს საქართველოს კიდევ მიგრაციის უზარმაზარ დერეფანს და თავისი უნიკალურობა აქვს ამ თვალსაზრისით. უბრალოდ ჩვენ როცა აქ ცხოვრობთ, ეს ყველაფერი გვესმის და ამ ყველაფერს ისე აღვიქვამთ, თითქოს ეს არის ცხოვრების ნაწილი, ანუ ეს ესე უნდა იყოს. მაგრამ მე არასოდეს არ დამავიწყდება მაგალითად ის გამოცდილებები, როცა ევროპის დასავლეთ ევროპის ქვეყნებში, რომლებიც ძალიან დიდები არიან განვითარებულები, უკვირთ მაგალითად ჩვენთან ესეთი დიდი პოპულაცია, ტოროლის დიდი პოპულაცია, რომელიც აი ტოროლა გესმის ბავშვობიდან და გონია რომ ტოროლა სულ უნდა იყოს. ამ დროს ერთი პესტიციდი სოფლის მეურნეობის სექტორში ერთი პესტიციდის გამოყენებამ შეიძლება გაანადგუროს ამ ტოროლების მთელი და ეხა ბელგიაში მაგალითად რომელიც ძალიან ისეთი ეკონომიკურად 1000-ჯერ ჩვენზე წილწასული ქვეყანა არის აკვირდებიან ამ ერთწყვილ ტოროლას ან ორწყვილ ტოროლას და ოღონდ ეს ძალიან ბევრი მეცნიერი ყოველწლიურად მიდის და ამას თვლის. ამ დროს ჩვენ ყავს ძალიან ბევრი, მაგრამ აი აღრიცხვის პრობლემაც გვაქვს, მონიტორინგის პრობლემა გვაქვს, ყველგან რა არის მაგის პრობლემა გვაქვს და ეს წაღან თქვენ დასვით კითხვა რომ აი ანაკლი სპორტიო თუ გარემო ესეთი კითხვები ჩემი აზრით არ უნდა ისმებოდეს. ამისთვის შეიქმნა გარემოზე ზემოქმედების შეფასების ფორმები. ანუ ეს გეზეშე დოკუმენტები, ეს შემოკლებით ვეძახით ხალხი ჩვენი ტერმინია. ეს იმისთვის იქნება რომ ის გაკეთდეს იმდენად ხარისხიანად რომ ამ კითხვას გასცეს კარგი პასუხი. და საერთოდ არ დადგეს ეს საერთოდ ეს კითხვა მაგრამ ჩემი მწარე გამოცდილებით ეს ყოველთვის არის ხოლმე პრობლემა და სწორედ ამიტომ დავსვი შეკითხვა. მნიშვნელოვანია რომ აი პასუხისმგებლობით მოვეკიდოთ აი ამ დოკუმენტების გაკეთებას და არ მოხდეს მარტო ვალდებულების მიზნით, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ როცა დრო გვაქვს ვცდილობთ რომ ამ დოკუმენტებს ჩავეძიოთ, იყო კობი ქვეშეთის, თუშეთის, ეს ჯუთაროშკა რომელიც ძალიან გახმაურებული არის და აი უპასუხისმგებლოდ გაკეთება არ შეიძლება ესეთი დოკუმენტების, იმიტომ რომ როცა აკეთებ უპასუხისმგებლოდ ავტომატურად შენ აიგნორებ აი ამ ბიომრავალფეროვნების ბატონო უზარდა შემდეგ ნინოსთან გადავიდეთ. კი, ერთი რამე მინდა დავამატო ზუსტად იმ კონტექსტში ამ რა გვინდა ეს ერთი არწივი და თქვენ ბრძანეთ მე ზუსტად აი მაგზდის მომენტებზე და კიდე რად განვითარებას კიდევ ერთი დაემატა ეს არის კულტურული თვითმყოფადობა. კულტურული თვითმყოფადობა. ერთი კიდევ შტო არის, ხო არის ეს სამი თქვით, ხო, ეკონომიკური, სოციალური და ეკოლოგიური და კულტურული თვითმყოფადობა არის დამატებული უკვე ემატება დღეს ამის შესახებ. და ზუსტად გამახსენდა მე ჩვენი აზგანსვენებული შესანიშნავი ფილოსოფოსის ზურაბ კაკაბაძის წერილი, რომელსაც ერქვა ბუნების დაცვის ერთი მხარის შესახებ, ერთი არაცნობილი მხარის შესახებ, თუ რაღაცა ზუსტად არ მახსოვს სათაური, სადაც ზუსტად ამას წერდა ეს ადამიანი. მე მახსოვს ეს. ზუსტად აი ამ ბუნებრივ პირობებში ყალიბდება ენის ეთნოფსიქოლოგიური იდენტობა. ისინი მდინარეები რო ჩვენი მთის მდინარეები ჩამოქვებით ითდებიან და დაგუბდებიანო და ტყე რო აღარ იქნება და ის არ ისე მარტივად ვამარტივებ იქ უფრო მნიშვნელოვანია
ის ხო ჩვენ იდენტობაზე იმოქმედებს და ასეც არის. ანუ ეს მხარე, ეს კულტურული იდენტობის მხარე თვითონ აი რადი განვითარებისას და ბუნების დაცვას. ამას ხანდახან სულ მასე ეკონომიკაზე ვლაპარაკობ და სულ ეკოლოგიაზე ვლაპარაკობ და ესეცა თუ კი ჩვენ არ შეგვჭა ეს ბუნება, ეს არწივი არ ნახა იმ ბავშვმა და ის ხო სხვა გაიზრდება. თავის დავაცხადია. აი ეს არის ძი ერთ-ერთი სასაფუძვლო რა. ნინო, ჭალის ტყეები ახსენეთ. ჩვენ ახლა ცოტა დრო დაგვჭირდა და ამიტომ მინდა რომ რაღაცნაირად შევაჯამოთ და კიდევ სად არის ცხელი წერტილები ჩვენს ბიომრავალფეროვნებაში. რა არის ის რაც მისახედი და მოსავლელია რაც შეიძლება სწრაფად რომ თქვა პრობლემა წინარ წავიდეს. მისახედი და მოსავლელი ძალიან ბევრი რამ. გეგმაც არსებობს ამისთვის რომ როგორ მოუვაროთ ამას ყველაფერს. როგორ შევეცადოთ რომ ისე ვიცხოვროთ ბუნებასთან რომ რეალურად მართლა არ გავაფუჭოთ და პირიქით ჩვენთვის სასარგებლო იყოს. უბრალოდ ერთი რამე მინდა ვთქვა, თუ გვინდა რომ ტყე გადარჩეს, თუ გვინდა რომ ქართველი გადარჩეს და ვეთანხმები და ზუსტად მაგი იყო არსი, როცა თავის დროზე ვთქვი, რომ თუ ჩვენ არ გვინდა დავარცხნილი ტყეები, ჩვენ გვინდა ის ტყე და ის ეკოსისტემა, რომელიც გვაგდა, ამით შევინარჩუნებთ ეროვნებას და საქართველოს და არა მარტო ეროვნებას, მოდი ვთქვათ აი ამ საქართველოს. მთავარი მომენტი აქ მაინც რჩება ის, რომ ჭალის ტყეებთან მიმართებაში ჭალის ტყეების მონაკვეთები თვითონ თბილისში არის დარჩენილი ძალიან ცოტა. ვთქვათ, თითქმის აღარ დარჩა თბილისის გარშემოწირობაში ჭალის ტყე. იყო თუ არა ეს საჭირო? იყო. იმიტომ რომ წყალდიდობის დროს ეს მარეგულირებელია. ძალიან დიდი სიცხის დროს ეს შემაჩერებელია აორქლებისა. ამიტომ ქვია წყალდაცვითი, პირველ რიგში ანუ წყალს იცავს და მეორე მარეგულირებელი ტყეებია. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ სამწუხაროდ ისე, რომ საბოლოო ჯამში შეიძლება არც ერთ წყალი და წყარო აღარ დაგვჭირს. ამიტომ ვფიქრობ, რომ ყველაზე მთავარი რაც არის ჩვენთვის, თუ გვინდა რომ რაღაცა გავაკეთოთ, თუ გვინდა რომ წყალი გამოვიყენოთ, თუ გვინდა რომ სასმელი წყალი გქონდეს ზოგადად, ეკოსისტემა უნდა შევინარჩუნოთ, ყოფადობა უნდა შევინარჩუნოთ და თუ ჩვენ გვინდა რომ საძოვრებიც კი დაგვირჩეს, ის სახეობები, რომელიც იქ ბინადრობდა, ის სახეობები იქ უნდა იყოს. იმიტომ რომ ტორიჩელის, ანუ აბსოლუტური სიცარიელე, რაც ზოგ ადგილებში ხდება, არის კატასტროფის თვალსაზრისით. ისედაც პრობლემატურია ჩვენი ყველა მდინარე იხთიოფაუნის თვალსაზრისით. ისედაც პრობლემატურია, იმიტომ რომ ხრება სახეობები, ისეთი სახეობები, როგორიც არის ნაკადულის კალმახი და ბევრი სხვა რამ, რომელიც ძალიან ძნელად აღდგება. ანუ ეს არის ცხელი წერტილი ჩვენთვის. ანუ ჩვენ ეს უნდა შევინარჩუნოთ რამენაირად და მოდით ვთქვათ ესე. ნურცეთ გარემოს დამცველს ნუ ჩათვლიან, რომ ჩვენ ვართ ადამიანების წინააღმდეგ. ჩვენ ვიბრძვით იმისთვის, რომ ამ ადამიანისთვის შევინარჩუნოთ გარემო თვითონ ამ ადამიანისთვის. ადამიანის შეიძლება ადამიანის ზემოქმედების წინააღმდეგ გამოვიდეთ რაღაცეებზე, მაგრამ იმისთვის, რომ იქ ადამიანმა შეძლოს და იცხოვროს. ამისთვისა ვართ მოწოდებული და ცხელი წერტილები ძალიან ბევრი. იმდენად, რომ მთელი კავკასიონი არის დასაცავი. და ჩვენ ეს ძალიან კარგად ვიცით ყველა ბიოლოგი. ჭალის ტყეებზე რატო საერთოდ აქცენტი სიმართლე რო გითხრათ, მე მაინც და მაინც კარგად ვერ ხვდები. ზოგადად წყალდაცვალ, ზოგადად ტყეებზე. ჩვენ თამამად შეგვიძლია ვისაუბროთ ტყეებზე. მთელ ტყეებზე, საქართველოს მთელი ტყეები, სხვა შორის ბატონმა მუგზავრმა მაჩვენა ერთხელ მოვდიოდით ბათუმიდან და სურამზე, როდესაც გადმოდიხართ, მიაქციეთ ყურადღება, თითქოს ტყით არის დაფარული მთელი ეს გზა. რომ მოდიხართ და ზამთარში თუ დააკვირდებით, ნახავთ, რომ ფაქტურად ტყე არ არის. ეს არის ძალიან მცირე ამონაყარი, სულ რამდენიმე სანტიმეტრის დიამეტრის მქონე ამონაყარი, რომელიც მასიურად ზამთარში დიდ ფოთლებით არის დაფარული და გონია, რომ ვიზუალურად ტყე არის და რამდენიმე დღის წინ გავხდით საჩხერისკენ მაგალითად, იქაც ანალოგიური სიტუაცია, მასიურად ბევრგან არის ერთი და იგივე სიტუაცია. არა, ტყეები ჩვენ საქართველოს ტყეები არის უმძიმე მდგომარეობაში. ჭალის ტყეები, რა თქმა უნდა, ძალიან მძიმე მდგომარეობაში, მაგრამ არა, ჭალის ტყეები როგორც მაგალითია, ჩვენი ქვეყნის 40%-ია, ზოგიერთი ვარენ 35-დან 40%-მდე თამაშობს და ეს არის უნიკალური ბუნებრივი ტყეები, ხო? აი ევროპაში არის ხელოვნური ტყეებია, უკვე ტყეებით არის ევროპა დაფარული, მაგრამ
უმეტეს ქვეყნებში ხელოვნური ტყეებია, 5-7 სახეობის ტყე არის. ხემცენარეა. საქართველოში 400 სხვადასხვა მერქნიანი სახეობის მცენარე გვხვდება. წარმოიდგინეთ რამხელა განსხვავება და რაც ქალბატონი ნინომ ბრძანა ევროპაში დიდი პრობლემაა ტყეებში, მაგალითად ქარიშხლები. როდესაც ქარიშხლებია, ძალიან დიდი ფართობები იკარგება, ნადგურდება 30%, 40% იკარგება. საქართველოში ეს პრობლემა თითქოს არ აქვს. და რა იმიტომ რომ ბუნებრივია ეს ტყე ჩამოყალიბდა ბუნებრივად იქ გადარჩა ისეთი სახეობები, რომლებიც ამ კლიმატს, ამ ტერიტორიაზე არიან ადაპტირებული და მშვენივრად უძრებენ. ჩვენთანაც ხდება სამწუხაროდ ხანდახანობით, მაგრამ ესეთ გლობალური მასშტაბი არ აქვს, მაგრამ ჩვენ თუ ისევ იგივე გზით წავალთ, რა გზითაც ევროპა წავიდა, როდესაც მთელი ბუნებრივი ტყეები გაანადგურეს და 7 სახეობის ხემცენარეა წარმოიდგინეთ ტყეში. რომელიც ადამიანმა დარგო თავისი ეკონომიკური საქმიანობიდან გამომდინარე. ისეთ სახეობები, რომელიც ყველაზე სწრაფად იზრდებიან, ყველაზე ძვირფასი მერქანია, ყველაზე დიდ მოგებას აძლევდა. აი, დავარცხნილი ტყეებიო, როგორც. დავარცხნილი ტყე. აი, ეს არის დავარცხნილი ტყე, რომელიც არ არის ის, რაც უნდა იყოს. თუმცა ალბათ ამისკენ სამწუხაროდ ჩვენ მივდივართ. არა, სამწუხაროდ თუ ჩვენ არ დავიცავით ეს ტყეები, ნამდვილად თუ არ დავიცავით. იგივე ჭალის ტყე, ეთეთ სახეობა, მთის ტყეები არის ძალიან მნიშვნელოვანი. აბსოლუტურად განსხვავებულია ის სარტყელი, რომელიც უკვე სუბალპებს და ალპებს თან მიდის. ძალიან უნიკალური, განსაკუთრებული დასაწვევია. ამ ფონზე ერთადერთი რაც ვიცი, ჩვენ დავკარგავთ წყალს. ნუ რა ვინ იფიქრებს რომ თუ არ მიხედავთ კი ბატონო ყველაფერს ზოგიერთი თუმცა მე მაინც მარაგიღა არის დარჩენილი საქართველოს ტყეებში არ ვიცი რამდენად სწორია მაგრამ ესეთი პროგნოზებიც არის თუმცა მე აქვე მინდა ჩვენს საზოგადოებას მივცე პირობა რომ ჩვენ ამ თემებს აუცილებლად დაუბრუნდებით რადგან გარემოს დაცვითი თემები არის ჩვენთვის ყველაზე დიდი ინტერესის საგანი იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად ასე ვფიქრობთ რომ თავი და თავი ბუნება არის შექმნილი ადამიანი ბუნება არ არის შექმნილი ადამიანისთვის არამედ ადამიანი არის ბუნების ნაწილი და ყოველთვის როცა ეკონომიკურ სარგებელზე საუბრობენ ყოველთვის თავში ავტომატურად მიმეორდება ხოლმე ვაჟას ფანტასტიკური ნათქვამი რომ ბუნება მბრძანებელია და მან ეს არაერთხელ დაადასტურა ნებისმიერი აგრესიული ზემოქმედების დროს ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ მობრძანდით ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ ჩვენ არაერთხელ შევხვდებით ამ სტუდიაში მე წინასწარ ავიღებ თქვენგან ამ პირობას და ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ და იმედი მაქვს რომ ის რაც რა მოვალეობაც და მისიაც უნდა შეასრულოს საზოგადოებრივმა მაუწყებელმა ანუ საგანმანათლებლო მისია თავისთავად ცხადია ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის სიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მით უმეტეს აი დღევანდელი თემა ბიომრავალფეროვნება ჩვენ ძალიან ბევრ საინტერესო თემას შევეხებით ისევ ჩვენს ძალიან ძვირფას და საინტერესო სტუმრებთან ერთად ჩვენ მომავალ შაბათს თავისთავად ცხადია ძალიან აქტუალურ თემას შემოგთავაზებთ ასე რომ მომავალ შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის დიდი მადლობა